ევროპოპი წარმოგიდგენთ. შოუ, რომელსაც ყველა ძალიან, ძალიან დიდი ხანია ველით. GFC 16. საერთაშორისო ტურნირი თბილისში. აქ იჩხუბებს ყველა ვისი ნახვაც ასე მაგრად მოგენატრათ. იჩხუბებენ ისინიც, ვინც ორგანიზაციის არცერთ შოუზე გინახავთ, მაგრამ გამუდმებით ითხოვდით. ჯამში 13 ორთა ბრძოლა, აქედან 5 მეინ კარდზე, 2 GFC-ის კამარზე. GFC 15-ზე მთავარი დარტყმა ოთარ თანძილოვმა შეასრულა. იმ საღამოს ბრაზილიელი რიბეირო სუარეშის ადგილას ყოფნას არც არავინ ისურვებდა. ამჯერად ოთარს მეტოქეობას ირანელი დავლად მუჰამადი გაუწევს. მოლოდინი იგივეა, აუცილებლად ნოკაუტი და არანაკლები აქტური. ორგანიზაციის ქამრის მფლობელის ტიტულზე იჩხუბებენ ამირან გოგოლაძე და რაულ თუთარაული. ორი სუპერმებრძოლი, რომლებიც ნებისმიერი საერთაშორისო ორგანიზაციის ფაითკარტს დაამშვენებდნენ. ქართველი სნაიპერი კიდევ ერთი ბრაზილიელის, მარკოს სილუას წინააღმდეგ გაისვრის. რაულისთვის კი წინააღმდეგობის გაწევას გამოცდილი ყაზახი მებრძოლი ადილ ბორანბაიევი შეეცდება. მაგარი შოუ იქნება. მოგესალმებით, ბატონებო და ქალბატონებო, ძვირფასო მაყურებლებო, ვიწყებთ საერთაშორისო ტურნირს შერეულ საბრძოლო ხელოვნებებში GFC 16! მადლობა მომბრძანებისთვის, მადლობა ჩვენს მაყურებლებს აქტიური სპორტის მხარდაჭერისთვის. და მადლობა არა მხოლოდ ამ ტურნირის ორგანიზებისთვის, არამედ MMA-ის პოპულარიზაციისთვის საქართველოში. საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტს, ბატონ გიორგი კაბულაშვილს. ვიდრე უშუალოდ ტურნირზე გადავიდოდეთ, შეგახსენებთ ჩვენ სპონსორებს. გენერალური ევროპოპი. სპონსორები: კომპანია ზედაზენის ბრენდირებული კომპანია, სასტუმრო რესტორანი როგნარი, რესტორანი ნასიმი, სპორტული ინვენტარის კომპანია RDX, დაცვის კომპანია ვიქტორია სეკურიტი. და ჩვენი მხარდამჭერები: საკვები დანამატების კომპანია Trek Turnishen-ი, სპორტული ინვენტარის მაღაზია Kiki Shop-ი და ვიტამინი G. მინდა შეგახსენოთ, რომ ტურნირი იმართება საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაციის მხარდაჭერით. ახლა კი ჩვენი დღევანდელი შეხვედრების მსაჯები. მთავარი მსაჯი: ლუკ ვენდლინი, ლუქსემბურგი. გვერდითა მსაჯები: სოსო ნიჟარაძე, საქართველო. ლევანი ციკლაური, საქართველო. და რეფერი რინგზე: ვუსალ ბაირამოვი. მაშასე, დღევანდელი დღის პირველი ბრძოლა. მსუბუქი წონითი კატეგორია. 3-5-წუთიანი რაუნდი. ლურჯი კუთხე. დავით დარჩიაშვილი. ადამიანი ბუკეს თავადი, ფრესკელა და ფრიგონესა, უჯ
ურჯუნო თარეში წლებენ, ულები და ღონესა, ურჯუნო თარეში წლებენ, ულები და ღონესა. რამა ის ვინეს ფიუდა, ერეკლეს და ნაბარები, ჩაიცვეს ჩაჩვის პერანგი, დაგვაქვს გაუწყობი საქართველოს შერეულ სამწოლო ხელოვნებათა ნაკრების მთავარი მწვრთნელი დავით შველიძე და ევროპოპის ჟურნალისტი ვაგო ყიფიანი. იმედია რომ კარგი მძოლები გოლის დავით და მიიღებთ დიდ სიამოვნებას დღევანდელი დაპირისპირებებისგან. მივესალმები პირველ რიგში მაყურებელს, მადლობა რომ ვიყურებთ. დღეს ძალიან საინტერესო მძოლები გველოდება, ასე რომ ყველაფერი წინ არის. ...70.3 kg წონთი კატეგორია, დავით დარჩიაშვილი გაგა გოგოლაძის წინააღმდეგ. ორი დებიუტანტის ბრძოლაა მათ. მათ ახამდე არასდროს არ უჩხუბიათ კარიერაში და დღეს ეცდებიან თავისი პირველი გამარჯვების მოპოვებას, როგორც დარჩიაშვილი, ასევე გოგოლაძე. ხადი ასეთ მომენტში პროგნოზის გაკეთება რთულია ხოლმე და ნახოთ რომელი მებრძოლი მოახერხებს გამარჯვების მოპოვებას. ლურჯი კუთხე, დავით დარჩიაშვილი, ასაკი 28 წლის, წონა 70 კილოგრამი და 300 გრამი, სიმაღლე 176 სანტიმეტრი, პროფესიული დებიუტი, დავით დარჩიაშვილი, საქართველო! წითელი კუთხე, გაგა გოგოლაძე, ასაკი 19 წლის, წონა 70 კილოგრამი და 300 გრამი, სიმაღლე 185 სანტიმეტრი, პროფესიული დებიუტი, გაგა გოგოლაძე, საქართველო! 9 წელია, დარჩიაშვილი უფროსია. თუმცა ორივე პროფესიონალურ დებიუტს დღეს აქ ჯეფსის 16-ის ოქტაგონზე. აი ხა გამოჩდება ყველაფერი. Touch gloves if you want. If you want. Yes. Good luck. აი რეფერიმ გააცნო. პირველი რაუნდი. GFC 16 იწყება, როგორც გითხარით, ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ტურნირი GFC-ის ისტორიაში, 26 მებრძოლი, 13 ბრძოლა და აქედან 11 უცხოელი, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველაზე ესეთ საერთაშორისო ტურნირია GFC-ის ისტორიაში ეს ივენთი. და იჩუბებს გოგოლაძე და თუთარაული კიდე, რაც ყველაზე საინტერესოა კამარზე. აბა ჯერ დაზვერვითია მაინც, არც ერთი მებრძოლი ეს არ რისკავს და არ მიდის დარტყმაზე. როგორ ჩანს გაგა ხო, გაგას უნდა რომ პირველ ნომრად იმუშაოს. ლურჯი შორტი თქვათ რომ არის დავით დარჩიაშვილი. სინჯა. აი კარგად მოვარტყა, მაგრამ მაინც ჭიდაობისკენ მიდის დავითი და რატომ არ ვიცი და აი თვითონვე მოყვა მე მგონი, მაგრამ სავარაუდოდ აქედან გაიქცევა. გამოძრომა წესით არ უნდა გაუჭიროს. მაგრამ ნახოთ რაც კისერის დაჭერას თუ ახერხებს. არა, ვერ მოახერხებს, იმიტომ რომ ფეხების ჩახვევა დაავიწყდა წელზე და ფეხები ჰაერში აქვს და სავარაუდოდ ეხლა რომ დავითი წამოიწიოს და დაბერტყოს უკვე ის მას ექნება უპირატესობა. კი, უკვე ჩამოაგდებს და დამთავრდება. აი წესით ესეთ სიტუაციებში ხალხი არიხჩობა, ანუ. ო, აი დარტყმები, თავში დარტყმები, ცდილობს ამას დარჩიაშვილი. გოგოლაძე კი ჯერჯერობით ახერხებს იმას, რომ შეინარჩუნოს აქ უპირატესობა. აი ხო ფეხი ცდილობს გაჩერებას, მაგრამ აი დარჩიაშვილმა მოიპოვა აქ უკვე უპირატესობა.
Ravda დარტყმების საშუალებას თუ მისცემს? Რა ჩანაფიქრის ქონდა დარჩიაშვილს, იქამდე მიიყვანა, გადაიყვანა პარტერში და ეხლა ვნახოთ აბა რა სიზავს პარტერში. ჯერჯერობით იცავს თავს, შეკრული ყავს დაბლიდან. Რა დარტყმებს ახერხებს, აი ეს არის. კი, მაგრამ კეფაში მოარტყა, ცოტა მსაჯმა გაფრთხილება მისა, ეგრევე. ისე ასე იყო, აი ეს ცდილობს გადატრიალებას და ყოჩა ვარ გოგოლაძის. ყოჩა. ყოჩა. მოახერხა გოგოლაძე, მაგლა ცდილობს აი სამკუთხედზე ყავს აყვანილი თუ ჩაკეტა ეხლა კარგად ფეხი, აი ვერ წდება ქუს დავითმა. ჩაუკეტა ფეხი და სავარაუდოდ ეხლა უნდა გაგუდოს წესით თუ არაუდგა ფეხზე გაგა. წამოდგა და მოახერხა თვითონ სულ არა, ცოტა უნდა გადააგოროს კიდე, ცოტა უნდა ეჭიროს კიდე და აი ეხლა დამთავრდება სავარაუდოდ ეს რაუნდი. კი არა და ბრძოლა უნდა დამთავრდეს წესით. დარტყმებს ახერხებს დარჩიაშვილი, კარგად უჩინოს. კიდე კარგად უნდა მოღუნოს ფეხი, აი ეგრე კარგად უფრო. კიდე გოგოლაძეს რო არნებდება, ესეც დასაფასებელია. აი ახლა ცდილობს ხელი დაჭერას ფეხი. წამოდგომის საშუალებას არ აძლევს დარჩიაშვილი. აი არ უნდა გააცალოს ეხლა ხელი და სავარაუდოდ ალბათ გაგუდავს. ნუ არ ყოფნის ის აბიომი, წვრილი ფეხები აქვს. დააძინა თუ არა, მსაჯი უყურებს რო ხელზე კრავს, რო აინტერესებს, ძინავს თუ არა. შო, ეგ არის. დამთავრდა ბრძოლა. დავით დარჩიაშვილმა მოახერხა გამარჯვების მოპოვება. სამკუთხა აღჭობელა ილეთით, შეძლო მან მეტოქის დამარცხება. დააძინა მეტოქე. ოიჩახ. დაო მართლაც. აი ეს სტრაფად დასრულდა პირველი ბრძოლა. დარჩიაშვილი ხდება პირველი ბრძოლის გამარჯვებული. კარგი იყო ნამდვილად. შენივრად დაიწყო დაპირისპირება და დაახლოებით 2 წუთი დასჭირდა თუ არ ვთქვი დარჩიაშვილის გამარჯვების მოსაპოვებლად. მას ჰქონდა ინფორმაცია რომ დარჩიაშვილს თავის დროზე სამბოში აქვს გამოცდილება და ეს სამბოს გამოცდილება როგორც ჩანს გამოიყენა კიდეც დავით დარჩიაშვილი 2:47 წამში. 2:47 წამში. ლურჯი კუთხე. დავით დარჩიაშვილი. გაგა შედარებით პატარა ბიჭია და ყველაფერი კიდევ წინა აქვს. ნუ ვერ გააკეთა ის მობილიზება რაც შეიძლებოდა, ალბათ მაინც გამოუსელობის და მეორე პირველი პროფესიონალური გამარჯობა დარჩიაშვილისთვის. წონითი კატეგორია 3-5 წუთიანი რაუნდი. ლურჯი კუთხე. გიორგი სისკარიშვილი. გიორგი სისკარიშვილი გამოვა ოქტაგონზე. ასევე დებიუტანტია 20 წლის. მეტოქე ზილია ქაროხნიშვილს ჩვენ ის ჯერ კიდევ მაშინ ნახეთ როცა ელგუჯა გოგიას წინა აღმდეგ იჩხუბა და გოგიასთან 3 რაუნდიან დაპირისპირებაში დამარცხდა. ეს ხო ჯერ კიდევ ჯერსი 2021 წლის დასაწყისში და იმის შემდეგ ქაროხნიშვილსაც აღარ იჩხუბია. მერე საკმარისი დროც გავიდა, ფიზიკურადაც მოემზადებოდა, მე ტექნიკასაც დახვეწავდა.
ჯეფს 16-ზე და ილია ქარუხნიშვილი კარელეში მეორე ბრძოლაში ჩაატარებს. ილია ქარუხნიშვილი. გურამ ფაით კლუბის წარმომადგენელია ილია ქარუხნიშვილი. პირველი ბრძოლა წააგო, ნუ ნახოთ მეორე ბრძოლას როგორ ჩაატარებს, თუმცა პირველი ბრძოლა ეს რა თქმა უნდა ბევრს ნიშნავს, მაგრამ არც ბევრს არაფერს დანიშნავს იმისთვის, რომ შეიძლება სპორტსმენმა უფრო გვიან გაიაროს რეაბილიტაცია ამ სპორტში და ნელ-ნელა ისეთი შედეგები გააკეთოს, რომელიც შეიძლება თავში გააკეთოს და მერე პროფესიონალებში უფრო და უფრო რთულდება ბრძოლები, მერე გაუჭირდეს. ასე რომ გახსნას გააჩნია, როდის გაიჩნება და როდის დადებს ამ შედეგს. აი ხა გამოჩნდება დღეს ბრძოლას როგორ ჩაატარებს და მაშინ როგორ ჩაატარა კიდე, მე მგონი მაშინაც არ ჩაატარა თურად. აი სამი რაუნდი ბოლომდე იჭუბა მანაც და გურიამ და ქულების გადაწყვეტლებით მოახერხა მაშინ ქარუხნიშვილმა გამარჯვების მოპოვება. თან გოგიაც არ არის ისეთი სპორტსმენი, რომ აი ადვილად მოსაგები და ასე რომ საკმაოდ სერიოზული ბრძოლა ჩაიარა პირველმა და ეს ასე რომ ორივე ბრძოლი პირველი გამარჯვებისთვის იბრძვის დღევანდელ დაპირისპირებაში, როგორც ქარუხნიშვილი, ასევე მისი მეტოქეც ისკარიშვილი და 26 წლის არის ილია ქარუხნიშვილი, 20 წლის გიორგი ისკარიშვილი. ასე რომ დაველოდოთ ლურჯი კუთხე გიორგი ისკარიშვილი, ასაკი 20 წლის, ზონა 65 კილოგრამი და 800 გრამი, სიმაღლე 175 სანტიმეტრი, პროფესიული დებიუტი გიორგი ცისკარიშვილი, საქართველო. წითელი კუთხე ილია ქარუხნიშვილი, ასაკი 26 წლის, წონა 65 კილოგრამი და 800 გრამი, სიმაღლე 170 სანტიმეტრი. ჩატარებული აქვს ერთი ბრძოლა, ერთი წაგება. ილია ქარუხნიშვილი, საქართველო. რეფერი რინგზე ბუსალ ბაირამოვი. უკვე გამოცდილება შედარებით დებიუტანტთან. Good luck. პირველი რაუნდი. იწება შეხვედრა. ნახოთ მეორე დაპირისპირება როგორ ჩაივლის. პირველი ბრძოლის გამარჯვებული გახდა გაგა დავით დარჩიაშვილი, მოუგო მან გაგა გოგოლაძეს. აი თავიდანვე ფეხით ცისკარიშვილმა საკმაოდ აქტიურად დაიწყო და აი კარგად შევიდა, ზუსტად იმ დროს შევიდა როცა უნდა შესულიყო ფეხში. აი ახლა ნახოთ დაბლა რა იქნება და რას გააკეთებს. შეთავაზებს ქარუხნიშვილი მეტოქეს, ცდილობს დაჭერას. ხელის ტკივნეულზე გადადის დაბლიდან, მაგრამ მიუხვდა და ცოტა გაუჭირდება, იმიტომ რომ შეკრა ხელები. კარგად იცავს თავს ცისკარიშვილიც. აი დაუჭირა მე მგონი ხელი და სავარაუდოდ შეიძლება გაუჭიმოს ახლა ტკივნეული. წესით უნდა გაუჭიმოს, მაგრამ ფეხიდან არ უნდა გამოქცეოდა, ფეხებიდან. ესე ფეხები უნდა შემოეხვია და აი ახლა მსავარაუდოდ ახლა გაუჭიმოს. აი რატო ვერ უნდა გაუჭიმოს ახლა, პროსტა ვერ ხვდები თუ აქედან არ ჩანს. კი, უნდა გაუჭიმოს, რა ვიცი. ცოტა კიდე ღრმად და ზევით, ღრმად. აი ახლა მე მგონი შეიძლება. არა, ახლა კიდე დაუმალა. უძრავობაზე კი. აი ეს არის, აი გამოცდილება. ახლა აი ესე ხელს ესე რომ დაუჭერ ხელს უკვე მტკივნეული უნდა გაუკეთო ჩემი აზრით. აი გაუკეთებს, სავარ. ეგ დანებდა. არა, აი ზევით აიწია და ისევ თავი გაითავისუფლა და შედარებით გამოუძრა სიტუაციას. ნახოთ აბა. აი ახლა სავარაუდოდ ამოიწია. ზებოდან მოექცა აქ უკვე ქარუხნიშვილი. კი. შეიძლება ამ უპირატესობის გამოყენება და დაკონტროლებას.
ის რაც ვერ გააკეთა პრინციპში ის კარიშუმა. Ну ის არის იძულებული იყო რომ გადმოტრიალებული იყო ისიც იმიტომ რომ მაშინ ტკივნეულზე ყვებოდა უკვე როგორც ჩანს და ამას ფეხები აღარ უნდა გაეშვა და უნდა გაეგრძელებინა ტკივნეული და ეს ბრძოლა დამთავრებული იქნებოდა მაგრამ ну რახან ზევიდან არის ეხლა პრინციპში თან არც ზედმეტად ფაფხურობს ყველაფერს ჭკვიანურად აკეთებს ნელა აწובה სავარაუდოდ ეს დაღლის ბრალი არ არის და ალბათ ჭკვიანურად მუშაობს რასაც უყურებ რო ხელები რო გააწყვეტინოს აწובה იდაყვით ცვირპირზე ეხა მუშტით ნახოთ რა იქნება ა კეფაში ხა გაფრთხილებას მისცემს აჯი არ შეიძლება ეს ხელი უნდა გაახსნევინოს როგორღაც უნდა გასწორდეს მე არ მესმის მის კუთხეში რას უძახიან მას მაგრამ რა უნდა გასწორდეს ფაქტია იმიტომ რომ ენერგიათ მიდის და ტყუილად ვერც ურტყავს ისე საჭირო. ვერც ურტყავს, ხო და გააშვებინო, ჯობია უცებ, გასწორდე, გაგლიჯო ეს, გააგლეჯინო ხელები. გასაგებია ქულები გროვდება მაინც ასე, მაგრამ და რემ რაუნდის მოსაგება შეიძლება კარგიც იყოს, თუმცა ქაროხნიშვილს ალბათ უცხო მიზანი აქვს, ხო? მიზანი. გამარჯობა რა თქმა უნდა, მაგრამ გამარჯობა ალბათ ყველაზე ადრეც, ხო? თემა ხო არ უნდა, ბარემ, როცა საშუალება არის, რომ სწრაფად მორჩე, ხო, აი ეს არის რა. აი ხელი არაფრით არ უშვებს ისიც ხელებს დაებერა და ამდენ ხანში ხელები როგორ ვერ გააგლეჯინა ის მეკვირს. მაგრამ არ ცდილობს სავარაუდოდ, რა ვიცი. ბოლომდე წამომართულ ჩვენაზე არ გვინახავს ქაროხნიშვილი რომ აი თქვა გასწორება ეცადა, ხო? ხო, აი ხო, კარგად რომ გაიშალოს. ხო, ანით მე ცდილობს ამ პატარა დარტყმების მიყენებას. კარგად რომ გაიშალოს, გააგლეჯინებს. ეხლა ამის ამოიტრიალა ეხა დაბლიდან კიდე. და ახლავით 10 წამი იმის თვითონ აი გააშვებინა და აი ამას ვამბობდი აი ეხლა ეს ამდენ ხან ამდენი ხნის მანძილზე ხო შეეძლო რომ ეს გაეკეთებინა ხო მივხვდი აი ხა გააჩერებს უკვე მსაჯი თუ იმან წინააღდება კიდე არ გაუწია უკვე მსაჯი ძალიან დიდი უბრალოდ თავსიცავს სისკარიშვილი და გააჩერა ბრძოლა და გააჩერა ქაროხნიშვილმა მოიგო ტექნიკური ნოკაუტით დაპირისპირება ოჩა ესეც პირველი რაუნდში დამთავრდა ზედ მეორე შეხვედრა რომელიც პირველივე რაუნდში სრულდება ილია ქაროხნიშვილი ხდება ბრძოლის გამარჯვებული გიორგი ცისკარიშვილის წინააღმდეგ და კარიერაში პირველი გამარჯობა მიულოცოთ ილია ქაროხნიშვილს მიულოცოთ ცისკარიშვილს კი უსურვოთ წარმატება დებიუტანტია და როგორც შენ აღნიშნე დავით არაფერი არ წდება რეალურად ამ ერთი ბრძოლით ბავარია საომოლოდ მერე სადო სპორტმენმა განვითარება და ქაროხნიშვილმა ეს თავის შანსი გამოიყენა რამ გაპაუზა გამოვიდა ხო დაახლოებით წელიწად ნახევრიანი პაუზის შემდეგ დაბრუნდა ოქტაგონზე და მოიგო ბრძოლა ამ პერიოდში ხდება მებრძოლის გაზრდა, მომატება იმ შეცდომებსაც გამოასწორებს, რაც ეხლა გააკეთა და რაც მერე არ მოუწია, კარგია, რაც მეტი ბრძოლები ექნება, მეტი შეცდომები და მეტად დაიხვეწება, უკეთეს ბრძოლას ანახებს შემდეგ, ჩემი აზრით. მასასე მეორე ორკამბძოლაში ტექნიკური ნოკაუტით გამარჯვება შეგვიძლია მიულოცოთ. პირველ რაუნდში 4:09 წამში წითელი კუთხე ილია ქაროხნიშვილი ტრეკ ნუტრიშენის წარმომადგენელი თავისი პროდუქციით და ჯილდოვებს გამარჯვებულს ხო ილია მინდა ეს გამარჯვება საქართველოს შერეულო საზოგადოების ფედერაციის პრეზიდენტ გიორგი გამარჯვება აბულაშვილს მიუძღვნა, რადგან მისი წვლილი ამ სპორტში ძალიან დიდია. ოჯახი მე რომ აქ მის გუნდში მოვედი, ოჯახივით მიმიღო, ყველაფერში გვერდში მედგა და ძალიან დიდი მადლობელი. კარგი ადამიანი ხარ გიორგი და ასე გააგზე. ასევე მე მინდა მადლობა უთხრა ჩემ წვნელებს, გიორგი ბალიაშვილს, მიშამეს, ამიას ახოკიას და განსაკუთრებულ მადლობას ვეტყვი რაულ თუთარაუს, ჩემი ძმა ხარ, რაულ მიყვარხარ და კამარი ჩვენია. ამირან გოგოლაძე, კამარი ჩვენია. ამირან გოგოლაძე და რაულ თუთარაული ბრძოლა. მიულოცოთ გამარჯვებულს. მიულოცოთ ილია ქაროხნიშვილს, ადებიუტო გამარჯვება ოქტაგონზე პროფესიონალურ კარიერაში და წარმატება უსურვოთ მას. მესამე ბრძოლა ქვემ ძიმე წონითი კატეგორია 3-5 წუთიანი რაუნდი
ლურჯი კუთხე ვაჰიდ კორტმანჯირი. ირანელი მებრძოლი სამწლიანი პაუზის შემდეგ ბრუნდება ოქტაგონზე. ერთი მოგება, ერთი მარცხი, ასეთია მისი შედეგი. და მისი მეტოქე იქნება გიორგი ეგნატაშვილი. არ ჩხუბობს ცოლი, მაგრამ ჩხუბობს კომარი დღევანდელ ივენტზე. მოგეხსენებათ, რომ სოფიო ბაღიშვილმა ოჯახი არ ჩერდება, რა თქმა უნდა. ოჯახი არ ჩერდება და წარმატებას უსურვებს. რა თქმა უნდა, სოფიომ გააფორმა კონტრაქტი ევროპის ყველაზე პრესტიჟულ ორგანიზაციასთან და წარმატებას უსურვებს მას და რა თქმა უნდა გიორგის, რომელიც ცდილობს თავის პროფესიონალურ კარიერას. ეს კი ირანელი ბებზოლი. შემართებით კი გამოდის და რა გადაგცხრილა რაღაც ისო გამავალ. თან აკეთ დაგვიშვა. აბა გიორგის ველოდებით როგორ იყოს, ხო მაგის? დავს ისაუბროთ მერე გიორგზე, რა თქმა უნდა, შენ ის წელი სიყავი ნაკრებში როცა იყო, ის საქართველოს ჩემპიონია სამოყვარულო MMA-ში და როგორ შეაფასებ ზოგადად ის დადება? მომზადება იყო ძალიან კარგი, სხვათაშორის ყველასთვის რა, არა მარტო გიორგისთვის და ეს ტურნირი ახლა იმდენად საინტერესო და იმდენად ნუ პირველია ესეთი საქართველოსი, ხეთ ესეთი მასშტაბის გიორგი, ამდენი უცხოელი და თან კიდევ ესეთი საპასუხისგებლო ტურნირი და გიორგი ეგნატაშვილი დიდი ხანია უკვე რაც შემართებით ემზადება, მთავარია ძალიან არ განიცადოს, ცოტა ისე არ იცი. ხო, განიცდიან ემოციურად, იმიტომ რომ აი გამოჩდება რა, ეხლა არ მინდა წინასწარ რამე თქვა, მაგრამ ჩემი აზრით გამარჯვები დავასრულეთ. გიორგის მას ყავდა მეტოქის მათაშორი შერჩეული და მე ეს ბრძოლა სამწუხაროდ გაუკუნდა, ამოვარდა. მე ვაჰიდ კორტმანჯირთან უნდა ეჩხუბა იესო კვიციანს და საბოლოოდ ეს კაც ისეა მონდომებული, რომ აჩხუბეთ გამიშვით ოქტაგონზეო და ფაქტია, რომ აგერ ვაჰიდ კორტმანჯირი და ყველაზე რთული ეს არის სიმართლე ვთქვა, დავით, რომ როცა მეტოქეს რამდენიმე დღით ადრე იგება, 2-3 დღით ადრე, კიდევ უფრო რთულია მასთან ჩხუბი და აი ეგნატაშვილი წავიდა ამ რიცხვზე და ვნახოთ როგორ იჩხუბებს და როგორ წარმოაჩენს თავის თავს. ვაჰიდ კორტმანჯირი, ასაკი 31 წლის, წონა 93 კილოგრამი, სიმაღლე 185 სანტიმეტრი. ჩატარებული აქვს 2 ბრძოლა, 1 მოგება, 1 წაგება. ვაჰიდ კორტმანჯირი. ირანი რა არის ისი წონას იკლებენ, ზოგი 8 კილო, ზოგი 7 კილო, ეს გუშინ იყო მაგდენი რამდენიც ამას აცხადებს და დღეს რამდენი კილო აქვს ხაიცო. 22 წლის, წონა 93 კილოგრამი, სიმაღლე 175 სანტიმეტრი, პროფესიონალური დებიუტი გიორგი ეგნატაშვილი. აღნიშნეთ კიდეც, რომ ვაჰიდ კორტმანჯირი ოქტაგონზე სამწლიანი პაუზის შემდეგ ბრუნდება და ზოგადად ძალიან რთულია ხოლმე ასეთი პაუზის შემდეგ დაბრუნება, მაგრამ დროც ბევრი ექნებოდა ალბათ მოსამზადებლად, როცა გადაწყვეტდა GFC-ზე ჩამოსვლას. წარმატებას უსურვოთ, თუ კორტმანჯირმა ვთქვათ იცოდა მეტოქე, მასაც რამდენიმე დღით ადრე მეტოქე შეეცვალა ხო და ეგნატაშვილი და ის ერთნაირ პოზიციაში არიან და დაიწყო შეხვედრა, დაიწყო ალბათ ესე ცირცირე დაზერვი და ეგნატაშვილი თავიდანო ფეხით აქტიურად ცდილობს დარტყმის შესრულებას. კიდევ ერთი დარტყმა. ფეხში სადა აი ცრუ მოძრაობები ეგნატაშვილისგან. თითქოს ცრუ, მე კიდევ ერთი დარტყმა კორტმანჯირის ადგილზე. დღეს ჯერჯერობით მას დარტყმა არ განუხორციელებია.
ხო ელოდება და ნახოთ არ ვიცი რა იქნება. ერთიორჯერ კარგად მოუქნია ფეხი და ო აი აქაც ხედავს. ზურგი არ უნდა ანახოს, ზურგი არ უნდა ანახოს. და ესე შემთხვევით დატრიალდა და ზურგით დარჩა და ამ დროს ცოტა საშიშია. ოქტაგონის კედელთანაც ისე ისვა. ხოთ კარგი არ არის. კარგია რომ გამოვიდა და უკვე ცენტრისკენ აგრძელებს ამ ბრძოლას ხო. კარგია, ეს არის შოუ, რასაც ითხოვს რეალურად მაყურებელი. აი ესე უნდა იმუშაოს რა. ო, აი კარგია, კარგია, ჯერჯერობით ყველაფერი იდეალური. რაუნდი როგორც ესე დიდის ჩვენი უპირატესობით. აი ფილად უნდა იყოს მომენტებში. კი, კი. ფილო, დაიწყო და შესვლა მიაყო ეგრევე, ბიჭო. ივან არის ის შესვლა და. აი ეგრე კარგია. აი კარგია, გადაიყვანა ეგნატაშვილმა მეტოქე. ეგან ისევით და. აკერში. აი ხლა არ უნდა იჩქაროს. მიიყვანე, მიიყვანე. კონტროლი არ უნდა დაკარგოს, ხო თავი ეს არის. ნელ-ნელა, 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 ნელ-ნელა. რეალურად თან კარგ სიტუაციაში არის მეტოქე ვერიჭერს. იო, ეგრე მიიყვანე და უთხი ეხლა, ხო? აი თავარია, აი ზევიდან არ დაიღალა. აი ეს უნდა გამოიყენოს ეს სტანდარტი ეს. ძალიან არ გაერთოს, რომ არ გაექცეს დაბლიდან, აი ესე უნდა ჭკლიტვა, ნელ-ნელა და აი ეხლა ნელ-ნელა უნდა იმუშაოს ზევიდან. როგორ გამოუვა, რა იქნება, ნახოთ. აი კარგად წამოწევა რაც აღნიშნეს. ერთი კარგად წამოწევა და ისე რომ კარგად გაისწოროს მეტოქე საჭირო იქნება უბრალოდ. აი უჭერს ხელს მარჯვენა ხელით უჭერს მარცხენას იქ. სტილოს მეტოქე დაბლიდან რა შეიძლება ახლოს იყოს მასთან რომ დარტყმები არ მიიღოს. აი ესე გაქცევა სტილო. აი ეს უკვე საშიში მდგომარეობაა, იმიტომ რომ უკვე ზევიდან ურტყავ კარგად. არა აყენოს, არა არ უნდა აყენოს. გვერდზე უნდა გადააყრევინოს. ფეხი აი ეგრე, აი მაგრამ ძალიან მოუვიდა, ძალიან მოუვიდა. აი კარგადაცა იყო მაინც შეიძლება მოარტა. იყო 1-2 მომენტი დავით, აი წინა ეპიზოდში წარძეც ზურგის შეენება, მაგრამ ეს რა თქმა უნდა იქიდან არის გამპირობებული რომ რეალურად დებიუტია გიორგის და ცირე შეცდომები რა თქმა უნდა იქნება ეს უშეცდომო ჩხუბი. არ გამოვა. აი კიდე უნდა და კიდე გაყარა. კიდე შენიერი, შენიერი. გადადი, გადადი ზევიდან. აი ხო ნახოთ, აი ხა თვითონ არ უნდა ეჭერდეს. ნელ-ნელა უნდა ამოაყოფინოს ხელ. აი ხა აღარ უნდა აყენოს რა, არ უნდა აყენოს ახლა, აღარ უნდა აყენოს. ისევ ცდილობს ას შეყვანას და მე რა გადაიყვანა. აი გადააჭდეს უნდა. აი ხა გამოიყენოს. აი ხა უნდა გადააჭდეს. აი ხა უნდა გადააჭდეს მოცელზე რა. ხელების განეიტრალება. კი. არ ვიცი რატო არ შეგვა ესე. მაგრამ აი კარგია, ხელი გაუთიშა, მაგრამ აი ადგა თვითონვე მუხლი აწია. ეხ ძალიან რთულია დაფიქსირება სპორტსმენის დაბლიდან და როცა დააფიქსირება აღარ უნდა გაუშვა საერთოდ მე ეცადო რომ იმ წამსვე აღარ გაუშვა ერთი დარტყმისთვის არ აფიქსირებ ამას აი ესე ფეხებში როცა არის მოყოლილი სულ ცდილობ გასწორდე მე ის გიჭერს აი ახლა კიდე 40 წამი დარჩა. აი ხლა რომ გადააჭდეს უცბად ან რაღაცა ქნას, ისეთი შეიძლება რომ მე 40 წამი 30 წამი გამოიყენოს და დაასრულოს ეს ბრძოლა, მაგრამ აბა დაიღალ ალბათ. არა, არა, ეს რატო, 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 რატო. 17 წამი რჩება პირველი რაუნდის დასრულებამდე და თავარია რომ აი ეს დრო, აი ამ დროში არაფერი ვერ მოასწორს მეტოქემ. დაიღალა, აი კარგი ბეთვისტი იყო, აი ეს კიდე უნდა გააკეთოს, აი ეს კარგი იყო ეს. დასრულდა პირველი რაუნდი, დავით, ჩვენი უპირატესობით, თამამად შეგვიძლია თქვა. კი. Here we go.
მოხდნენ პლუს მეუღლეს აწეს გარკვეულ დარიგებას. ძალიან დაღლილი მეჩვენება, ეს არის ემოციების ბრალი, მე მგონი. და აი არ ვიცი მეორე რაუნდი როგორ იქნება, მაგრამ მოწინა ამდეგეს კარგად დაღლილია. ორივენი კარგად არიან დაღლილები ახლა. ჩა ოპტა პარტერში ყოფნის დროს საკმაოდ ძალებშიალია შეხმანეთ. აი ეხლა არ უნდა ემოციები, აი ეხლა უნდა უბრალოდ წყვიანური მუშაობა. აი ეხლა რომ ცოტა ამოისუნთქოს უბრალოდ აი ესე აეწყოს და იმუშაოს ისე, ანუ თვითონ დარტყმაში არ უნდა ჩადოს, ყველაფერს დებს თვითონ დარტყმაში. და ენერგია რა იქნება რა, ენერგია მიდის ეგრევე და მეორე რაუნდი. აი ნახოთ, ეხა მეორე რაუნდში სავარაუდოდ უკვე მიცემული აქვს დავალება, ალბათ ეგრევე შევა ფეხში მოატყუებს და ისე სავარაუდოდ. დაიწყო მეორე რაუნდი, ორივეს ეტყობა, დავიცმოთ ვთქვათ რომ დაღლილები არიან. კი, просто აი არ უნდა ჩადოს ყველაფერი, ახლა ჩვეულებრივად როგორც ვარჯიშზე ისე, როგორც ვარჯიშზე ჩვეულებრივად მოეშვი, იმუშავე უბრალოდ და ყველაფერი კარგად იქნება რა. ხა იმასაც ჩამოყრილია ხელები, იმიტომ რომ დაეღალა, ხელები დაებერა, გინდა არ გინდა. ორივეს აი ესე აქვს სიმართლე ვთქვათ, საკმაოდ ჩამოშობული და ეს მეორე არაფერი, საერთ არაფერი არის ყოველთვის კითხო. აი შორიდან შევიდა, ძიმე შევიდა, ნელა შევიდა, აი ბევრი ენერგია და ვერ შევიდა. აი მომენტში საკმაოდ ისე ტრიალდება ხოლმე და თავი დაიცვა ახლა ეგნატაშვილმა, მაგრამ მეტოქე მეორე რაუნდ შედარებით უკეთესად იწყებს. იმიტომ რომ დაიღალა და ხარისხი დაკარგა ეგნატაშვილმა ფეხში შესვლის და ისიც აღა ვაძებს. დაღლილია მაგრამ. შედარებით ახლა უყურებთ და კაი იყო ეგ. ვარტყა ახლაც მასაც მეტოქესაც როგორ აქვს ხელები ჩამოშვებული. აი შევიდა ახლა ეგნატაშვილი, მაგრამ აი ახლა აღარ უნდა გაუშვას, აღარ უნდა გაუშვას, აღარ უნდა გაუშვას. აი ესე კაია, კაია, კაია. აი და უპირატესობა აქვს უკვე. მთავარია რომ აი ახლა არ დაკარგოს სიტუაცია. აი ეს რამენაირად მოახერხოს მეტოქის გასწორება. ფეხებით კარგად მუშაობს სიმართლე ვთქვათ, ის მეტოქეც. აი კონვაჯული. არა, ორივე მეტოქი საკმაოდ დაიღალა. ფიზიკურ მომზადებაზე 5 წუთი. თქვა დისვენებინ ესე გამოდის, ჯერ ჭირდებათ რაღაც ენერგიის მოსაკრებად. აი ეს ფეხების ქცევა საერთოდ ზედმეტია უკვე, იმიტომ რომ დიდი ენერგია. ო, ეს კარგი დარტყმა იყო დავით, კარგად მოარტყა მეტოქეს. კი, აი ეს არის საჭირო. აი ხომ და ჩაწყოს. ზურგი მისცა მეტოქემ. ეხლა უნდა და ეს გამოიყენოს. აა, გადატრიალდა, მაგრამ მაინც უპირატესობა აქვს ეგნატაშვილს ყველა ვარიანტში. აი ეხლა, აი ეხლა უნდა აი. მაგრამ დაღლილია და ვეღარ ვეღარ გამოიყენა ეს სიტუაცია, თორე დაამთავრებდა შეიძლება და დარტყმების. აი მომენტში როცა ზურგი მისცა უკვე შეიძლებოდა რამდენიმე დარტყმის განხორციელება, მაგრამ არც ვაჰიდ კორდმანჯირია რეალურად ძალებით სავსე. აი კარგად დაუჭირა ხელი, მაგრამ ისე გამოაძრო. ორივე დაღლილია ახლა. აქ არის უკვე ხასიათზე დამოკიდებული. ვინ უფრო მაგრად გაძლებს და ვინ უფრო ამტანი იქნება. აი ეს დარტყმებიც საჭიროა, პატარ-პატარა დარტყმები ქულებისთვის. რა თქმა უნდა. საჯი გიყურებს და თავის შედეგებს მაინც აკეთებს. აა, უშევს რამდენიმე დარტყმა გაუშა ირანელმა. აი აი ფეხებიდან გამოვიდა როგორც იქნა, მგონი ახლა აღარ უნდა მოყვეს ისევ, აღარ, აღარ, აი ხა. გადავიდა ჯვარედინზე. და ნახოთ ახლა რას იზამს. ისვენებს თვითონაც დაღლილია, მოწინააღმდეგეს დაღლილია. ეხლა თავდაცვის გარდა არაფერს არ აკეთებს ვაჰიდ კორდმანჯირი, ეს არის საკითხი. თუ არ იმუშაო, ეხლა ააყენებს რეფერი და ესე არ შეიძლება, წუთი და 20 წამი დარჩა, ცოტა რაღაცა უნდა იმუშაო.
ერთი წუთი მეორე რაუნდის დასრულებამდე და აი ახლა გააჩერა რეფერენტი. გააჩერა, იმიტომ რომ არ მუშაობს. ზევიდან აი ახლა ისევ ფეხზე მოუწია ადგომა, ეს არის ხოა ნაკლები ენერგიას ხარჯავდა ჭიდაობის დროს ვარჯიშზე როგორც ჩანს. მეორე რაუნდიც რეალურად დაიწყო კარგად ირანელმა, მაგრამ გიორგის უპირატესობით წავიდა, პარტერში გადაიყვანა, რამდენიმე დარტყმა შეასრულა და რეალურად ეგნატაშვილს აქვს უპირატესობა. ფეხი დარტყმასა და აი ეს ფეხში შესვლა არ გამოვა, უფრო მეტი ენერგია დახარჯა ადგომაში, გაქცევაში და ასე შემდეგ. თუ აკეთებ ხარისხიანად, რომ ჯობია ის ერთი ენერგია იმაში ჩადო, აი ეს კარგი იყო. აი ახლა ნახოთ რა სიზავს კიდე. ჩემი აზრით ჯეპით უნდა იმუშაოს, წინა ხელის უნდა ამუშაოს და ყველაფერი კარგად იქნება. გასულა ამასობაში მეორე რაუნდი. ეგრატაშვილსა და ვაჰიდ კორტმანჯის შორის. რაუნდი შემდეგ შეიძლება იმის თქმა, რომ რეალურად უპირატესობას ფლობს, რა თქმა უნდა, ეგნატაშვილი. იქიდან გამომდინარე, რომ მიიღო პირველ რაუნდში მან მეტოქე რამდენჯერმე გადაყვანა მოახერხა პარტერში, მეორე რაუნდში მსგავსი შემთხვევები იყო. გარკვეული შეცდომები დაუშვა ეგნატაშვილმა, მაგრამ ამაზე ვისაუბრეთ, რომ ეს არის სადებიუტო ბრძოლა და მას რეალურად პირველად უწევს აი ესე პროფესიონალურ ოქტაგონში, ოქტაგონზე გასვლა და ყველაფერი წინ არის, რა თქმა უნდა, მესამე რაუნდი და ეგნატაშვილს რა თქმა უნდა ექნება შანსი იმისი, რომ ვადაზე ადრეს დაასრულოს ეს შეხვედრა, თუმცა აქ არის უკვე მთავარი რამ. გავძლოთ თურინ 5 წუთი და მივიყვანოთ გამარჯობა ბოლომდე, მივიყვანოთ ბრძოლა ბოლომდე და პირველი გამარჯობა მოვიპოვოთ. მერე უკვე ეს ფიზიკურ მომზადებაზე მუშაობა და სხვა რაღაცები, რა თქმა უნდა, სამომავლოდ იმედია, რომ კიდევ უფრო გაუმჯობესდება. ეს არის პირველი ბრძოლა და რატომ აღნიშნა კიდეც, რომ რეალურად როცა მინიმუმ ერთი ბრძოლა მაინც გაქვს ჩატარებული, არ აქვს მნიშვნელობა მოგებული, წაგებული, შენს მეტოქეზე მაინც შედარებით წინ ხარ და ვაჰიდ კორტმანჯის ორი შეხვედრა აქვს ჩატარებული. აი ხა დაღლილები არიან ორივენი და აი ხლა ვინც გადატეხავს, აი ხლა არის გადამწყვეტი მომენტი ისეთი, რომელიც მე შეიძლება შენ თავ სპორტსმენმა ვერ აპატიო უკვე რომ დაფიქრდები რა და ესე არ უნდა მოხდეს ჩემი აზრით. ჯერ ჯერ მოიწესა. ო პუბლიკაც ედა გესმის როგორ ხომაგობს. ქართულ მებრძოლს ეგნატაშვილი ცდილობს მაქსიმალურად ესე ჯერჯერ თავის დასაც აი ახლა ედა სადა მეტოქის თუ ხელის მოქნევა და მაშინ უკაცაა. ის შორიდან უკნევს. აი ფეხი უნდა შედგას კიდე რომ მიწვდეს. აი ესე კაია, აი ეგრე უნდა იმუშაოს. აი ეგრე, კაია. აი ორი რამდენიმე კარგი გაქვს. კაია, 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 კაია. აი ესე უნდა გააგრძელოს ახლა წინა ხელი. გამოიწვია. ცოტა ახლოს და შეიძლება კიდევ ერთი ორი დარტყმის სერია ვიხილოთ. გადააგდე ისე რომ ვითომ მაგრა არ გინდა. წინა ხელი პროსტა გადააგდე. პროსტა გადააგდე. აი ეს ფეხების ქნევაში დიდი ენერგია მიდის და ეს არ უნდა აკეთოს. ჩემი აზრით ეხა წინა ხელით აი ხო სადა ის კარგად გამოვიდა. ეს გამოვიდა. კარგად გამოვიდა, მაგრამ ეს გამოვიდა თავარია მოახერხოს ახლა გამოძრომა. აქედან არ ამგონია რომ დაიხჩოს. იმიტომ რომ ძალაც აღარ იყო ვაჰიდ კორტმანჯის რეალურად ამისთვის რომ ეხა დახჩობაზე წავიდეს. აი ხლა ადგება და ჩამობერტყავს, ალბათ ჩამოსრიალდება. გამოსრიალდება სავარაუდოდ ოფლიანები არიან და გამოძრომა არ გაუჭერდა. კარგად გადმოვიდა სხვათა შორის. ბიჭო მარცხნივი არის, მარცხნივი. ახლა ზემოდან მოექცა უკვე მეტოქეს და შეუძლია ამ უპირატესობის გამოყენება. თავს კი იცავს ირანელი მეტოქე, მაგრამ აი 1-2 პატარა დარტყმა საჭიროა, ჯერჯერობით იჭერს მეტოქეს. აი ახლა რომ მუცელზე გადააჭდებოდეს, მაგრამ კეთებს მუხლით კეტავს რო არ გადააჭდეს მოცელზე. ნუ
ნედ გამოვა ეს ყველაფერი. რამდენიმე დარტყმა კარგია უკვე. საკმარისია ეს ყველაფერი. თუ ასე გაგრძელდა ბრძოლა, რეალურად ეგნატაშვილს გამარჯვება არ გაუჭირდება, იმიტომ რომ ორი რაუნდის უპირატესობით ის წინ არის, პლუს ამ უპირატესობასაც იყენებს. თავარია რომ აი მეტოქი არ გამოძვრეს და აი ეს უპირატესობა ჰქონდეს ბოლომდე. აი ფეხით უნდა და ხელის დაჭერა, მაგრამ კიდე არ გამოვიდა. რა არის იცი სხვათაშორის ეხლა ეგნატაშვილს რასაც უყურებ ყველაზე კარგად იმუშავა მესამე რაუნდი. მე თუ მკითხავ რა, იმიტომ რომ აი როცა თვითონ ეგონა ალბათ რომ აღარ შეეძლო, ზუსტად მაშინ დაიწყო სწორად მუშაობა. ხელები სწორად გადაგდება შედარებით მესამე რაუნდში. აი ხა ტვინით მუშაობა, ზედმეც არაკეთებს რომ არ გაექცეს. მიხვდი ხო? აი უყურე სუისი ყავს, აი ხელი დაუფიქსირა, მაგრამ აი ხლა არ უნდა გაექცეს. აი ყოჩახ, ეხლა ძალიან მაგარი რაღაცა გააკეთა. ხელი გაუტიჩა, მაგრამ ისევ გაუშვა უყურე. აი ეს არის მაინც გამოუცდელობის მომენტი რა, იმიტომ რომ აი ხლა ხელი უშლის და ეფექტი. მტკივნეულის გაკეთება უნდა, მაგრამ სავარაუდოდ ესე არ გამოვა მტკივნეული. გრძელდება. წუძე ნაკლები რჩება უკვე შეხვედრის დასრულებამდე. ეგნატაშვილი მიიწევს ეს პირველი მოგებისკენ და რა შეიძლება ითქოს, თავარია რომ აქ არ გაიქცეს დანარჩენი კი ყველაფერი როგორც ხაი და ცნობილია ქულების უპირატესობით აუცილებლად მოიგებს ეგნატაშვილი. რა თქმა უნდა სურვილი ჰქონდა რომ შეიძლება ვადაზე ადრე ტექნიკური ნოკაუტი, თუმცა გამარჯობა არის უნიშნელოვანესი და აი ახლა მთავარია შეცდომა არ დაუშვას. მე ნახოთ ახლა დასრულდება უკვე ბრძოლა 15 წელში და მე მგონი რომ თამამად შეგვიძლია მიულოცოთ გამარჯობა გიორგი ეგნატაშვილს. ეს არის პირველი გამარჯობა მისთვის პროფესიონალურ კარიერაში ოქტაგონზე და პირველი ბრძოლა. და პირველი ბრძოლა, პირველი ბრძოლა, პირველი გამარჯობა. აი ესე იწებენ. ესე. აი ეს იყო გადამწყვეტი. რასაც ვამბობდი, შემდეგი ბრძოლა უკეთესი ექნება. ეგნატაშვილის პირველი გამარჯობა კარიერაში. პირველი ბრძოლა, პირველი მოგება. სამი რაუნდი დაგვწინდა იმისთვის, რომ გამარჯვებული გამოგვივლინა და მივულოცოთ მას ეს გამარჯობა. დამსახურებული ნამდვილად. პირველ ორ რაუნდში იყო გარკვეული შეცდომები, ერთი-ორჯერ ზურგის მიცემას შემთხვევით, მაგრამ მეტოქე მე შანსი ვერ გამოიყენა. დანარჩენი კი უნდა ვთქვათ ის, რომ ეგნატაშვილმა მესამე რაუნდში როგორც გადამაგრდა, სწორად წარმართა ბრძოლა, შეცდომა არ დაუშვია და ფაქტია, რომ ეს ყველაფერი გამოიყენა. მიულოცოთ გიორგი ეგნატაშვილს, ეგნატაშვილ ბაღიშვილის დომინაცია GFC-ზე გრძელდება. მესამე ორთა ბრძოლაში ოჯახი წაუგებელია. საჯების ერთსულოვანი გადაწყვეტილებით 27 ქულით 21 ქულით გამარჯვება შეგვიძლია მიულოცოთ წითელი კუთხე გიორგი ეგნატაშვილი. აი ეს არის დასაფასებელი ოჯახ ეგნატაშვილს, რომელმაც რამდენიმე დღით ადრე დაკარგა მეტოქე, მეტოქე ტრავმა მიიღო და დათანხმდა ბრძოლას აიჰ კორმანჯესთან და ძიმე ბრძოლაში მოიგო კიდეც ეს გამარჯვება. კი, ნამდვილად ძიმე ბრძოლა ჰქონდა დღეს. საერთოდ ესეთი ბრძოლის შემდეგ საღამოს მიკრობები ხომ კიდე იბრძოლებენ თუ არა ოდეს. მეოთხე ბრძოლა საშუალო წონითი კატეგორია 3-5-წუთიანი რაუნდი ლურჯი კუთხე ტატუ ავამიანი. ო აი ძალიან საინტერესო ბრძოლა იქნება ახლა ატო ავაგიანი და მუხრან ნარსავიძე. სამი ბრძოლა აქვს, არც ერთი წაგება არ აქვს. ისე როგორც ნარსავიძეს, წაუგებელი მებრძოლების.
რომელიც უკრაინ დასავლის სინა აღდეგი ჯგუფებს. ჩვენ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ GFC ანუ შერეულ საბრძოლო ხელოვნებათა ფედერაციის ორგანიზებით ტარდება. გიორგი კაბულაშვილი არის ამ ორგანიზაციის პრეზიდენტი. რაც შეეხება გენერალურ სპონსორს, ევროპოპი გენერალური სპონსორი დღევანდელი კონცერტის. მუხრან ნარსავიძე. ძოლის ხილვა შეგიძლიათ. რა თქმა უნდა, ევროპოპ ჯიზე შეგიძლიათ თაღოთ ანდერკარდის ბრძოლები, მეინ კარდის ბრძოლები, რა თქმა უნდა, ცალკე სტატიები და შემაჯამებელი სტატია, სადაც ყველა ბრძოლა ერთად იქნება გაერთიანებული. ასაკი 27 წლის, წონა 83 კილოგრამი და 900 გრამი, სიმაღლე 180 სანტიმეტრი. ჩატარებული აქვს 3 ბრძოლა, 3-ვე მოგება. ტატუ ავაგიანი. სომხეთი. ციტელი კუთხე, მუხრან ნარსავიძე, ასაკი 27 წლის, წონა 83 კილოგრამი და 900 გრამი, სიმაღლე 188 სანტიმეტრი. ჩადარებული აქვს 2 ბრძოლა, 2-ვე მოგება. მუხრან ნარსავიძე. საქართველოს ნარსავიძეს 8 სანტიმეტრი. რეფერი რიგზე მუსავ ბაირამოვი. ყველაფერში თანაბრად არიან. 27 წლის 2-ვე ერთ-ერთ კატეგორიაში ცხადია. Touch gloves if you want. ნარსავიძე უმიზნებს იმ რეკორდს, რომელიც ახლა აქვს ავაგიანს. სამი. პირველი რაუნდი. არც ერთი მარცხი. იმედია რომ 3-1-0 იქნება და 3-0 იქნება. ნარსავიძის სასარგებლოდ. დავიდა პირველი რაუნდი ნარსავიძე ავაგიან შორის, თავიდანვე წირე დაზურვით ერთობზოლა, მაგრამ ნარსავიძე უფრო აქტიურობს და ესე ბექში შეშლა გადაწყვიტა. ავაგიანიც სიმართლე კარგად არის, ცოდნია ჭიდაობა და ავაგიანი ბიჭი ჩანს, არაფრით არ უშვებს, მაგრამ ესეც არ ეშვება და მე მგონი ნარსავიძე აბა ამახეხე ეს არ შეიძლება ნამდვილად და ცოტა და ჰო ბრავო ნარსავიძეს, შესანიშნავი იყო ამ ეპიზოდში, კარგი გადაყვანა. აი ეს უპირატესობაა გამოსაყენებელი, ახლა თავარია ნარსავიძე. გლობს გარკვეულ უპირატესობას. არა, არა, არა უნდა აუდგეს ახლა სომეხი სპორტსმენი. ეცდება იმავეს გაკეთებას ალბათ ნარსავიძე. კი, მაგრამ დიდი ენერგია წავიდა იმ წაქცევაში და ახლა იგივე სიმეორებს უკვე მეორეთ რამდენად გამოვა. Ну, ახაც გამძლეობაზეა დამოკიდებული, ან ერთი მისცემს პირველად პოზიციებს, ან მეორე. არა, გაიქცა. გაიქცა. ეს ძალიან ცუდი შესვლა იყო ფეხში. იყო და ო, რამდენიმე კარგი დარტყმაც ავაგიანის მხრიდან.
საუდის რომელიც წამოვიდა იმავე სლივობს და გადაიყვანა კიდევ ერთხელ. უბრალოდ აი აქ გამოყენება სჭირდება ამ ყველაფერს ამ უპირატესობას ავაგიანის სლივობს წამოდგომას. და არ უნდა აყენოს აი ეხლა. არ უნდა აყენოს. აი ეგრე ფეხი უნდა ჩაუკეტოს. არა, ვერ ჩაუკეტა ფეხი. მეორე ფეხზეც უნდა გამოკაჩოს. ქუსლზე დაბლითა მეორე ფეხი. აი ეგრე ფეხი უნდა ჩაუკეტოს, თორე ესე არ გამოვა, არა, აუდგება კიდე ხა ხელებს შეერთებს, კიდე წააქცევს სავარაუდოდ. კი. აი ეგრე. კიდე ერთი ფენიერი. ასავიძე ჯერჯერობით აგრძელებს. ამ პირატესობის გამოყენებას ის ძალიან როგორც ეს წარბი გაუსკდა. შედად მოარტყა მეტოქემ. ელიტანის ის ძალიან აქვს. ახლა მეტოქე კიდე გაქცევას აპირებს და ხელის კიმდეოზე გადავიდა, მაგრამ ასავიძე მაინც გამოძრა. არა, გამოექცა. აი ახლა გადააჭდა და ეს გამოსაყენებელია. არა, თან ტკივნეულს აპირებს, რომ დაახჩოს უყურე. გაგუდვას უპირებს და არ გამოუვიდა. აი ახლა კიდე ვიზავს, კიდე გაექცა. აი ეს ხელი მაინც მეერჩა. კი, ხელი გამოაზრო. აი ეგრე. ახლა უნდა გასწორდეს და ჩვეულებრივად უნდა დააყაროს რა. უბრალოდ უნდა გასწორდეს, აღარ უნდა ეს და რატო არაკეთებენ? აი ეს ვერ გავიგე უბრალოდ. ხელების გამოძებას ცდილობს და ურტყი რა. აი ახლა კაი სიტუაცია. კარგი სიტუაცია. აი ახლა არის ყველაზე კაი სიტუაციაში. აა ძალიან ცუდად გამოვარდა. აი ახლა პირიქით ცუდ სიტუაციაში აღმოჩნდა თვითონ რა წამოდგომა მოაქვს. უკვე წესიერ სიტუაციაშია წესით. ხელი არ უნდა დაუტოვოს ოღონდაც. ო გამოაძროს ხელი. კი. აი ესე კარგად მოტრიალ და ვეღარ დაუჭერს ხელს. და კიდე თვითონვე აქცია. ა ბრაო. ავადიანსაც ცოტა დაღლა შეეტყო, ნარსავიძე ცხადია დაღლილია, მაგრამ ნარსავიძე ძირითად შემთხვევაში ზემოდან არის და გარკვეული უპირატესობა არის, რა თქმა უნდა, ეს და ამ უპირატესობას გამოყენება სჭირდება. უბრალოდ ესე კარგად ვერ მოარტყავ ერთ-ერთი ჯერჯერობით. აი ეს კაი იყო, იდაყვი კიდევ. კაია. როგორც იქნა მთავარია რომ გადატეხა ეს სიტუაცია რომ დაბლიდან მოყვა სპორტსმენი და იმასაც გაქცევის თავი იმდენად აღარ აქვს როგორც თავიდან დასაწყის წუთებში იყო დაიღალა ცოტათი ავადია და ასე თუ ისეა 30 წამი დარჩა და ეს ბრძოლა მე მგონი ესევე დასრულდება და 1-0 პირველ რაუნდში აი ეს დარტყმა ხანდა თავს ვეღარ წევს კლეტკაზე თავი მიმდებული აქვს და სავარაუდოდ ვერ აცლის რა ეს დარტყმის ფორტული ძალიან ცოტად რჩება და პირველი რაუნდი დასრულდება ამით. კარგი პირველი რაუნდი იყო ამ 4 ჯერ მეტოქის პარტერში გადაყვანით, რა თქმა უნდა, ავაგიანთან უპირატესობა აქვს ნარსავიძეს, თუმცა აი ერთი ისეთი მომენტი იყო, როცა კარგად გაატარა მეტოქემ დარტყმა და აი მაშინ გაუკეთდა სწორედ წარბი ნარსავიძეს. სტორული რო ვადაზე ადრე დაამთავრეს დაპირს მეორე რაუნდი. აი ხა დასაწყისშივე შეეცდება ისევ ნარსავიძე რო პარტერში გადაიყვანოს ბრძოლა.
დაიწყო მეორე რაუნდი. დაიღალნენ ორივენი და ხა უკვე Ելի զեմոթնա կոնես ածավոլ, պեխիտ ստարտքովի շիսուլ է ստիրով, Սավագիանի, որջեր ուախերխայիս, մի սամոտ ձտեղովա. Արգատունը դա ես մենա, թրա ուկե, դայից ուկե, ուզդահատից ամիա դա առապերի մողթարած, եսիտ չոտա ուկե ամոյիք Սավուլիս է տխով է բաղա առաց։ Ես արդյուտ կարգի էրու արշե իմ չնի ամդրուս։ Հատա մուաչու ենում մետոքես։ Մետոքես աց աջև սաց մապուրեբել սաց։ Հավիցի ուղելա ուիղլեմի թաք, հաբա այխա Սավիզի ամձոլաս մերմոյիք եպ սեսիտ։ Ավագիանի էսիտ ալեմ իվա գամարջովամը դը թումցա առան, Սավիզի շեույիտա պեղշիտա ծտիվովս ծոլիս գախանգզլիվ էպաս, ուղավարիան չմ էորը պերիոդի իսե դայիցխով Այ ադգա, այխա սուտ խույլա դախարջա էներգիա, այդ թիտոն ու էչկուպա ջոգտա, այկ արգի իխո, դեխա գադա իխո անեպ, արտերսի, նու շեմ ոտրի ալդի, անդեք, ունը գաչ է ուս, աջմա չէ մի ազրտ մաշին, դրա, բասպաննայիրա Սոտա գարիսկաղիր, գաչիր դա որի ուգզոլի, ուրալ դա ավագիանի ուպրու ակտիորոս, այն դարտկով միշեսրուլ է այս սիլովս դա, թան ավագիանի ծոտա սիսոյն էվս, միտիս մեր է ուկան, որոգովջած նարսավիտես էիսամս նոկաուտիտ, կաչերա, արմիտրմա դապերիսպերևա, տեկնիկ որ նոկաուտիտ, տատուլ ավագիանի խտեպակ ամարջովուլի, դա կարիերաշի մասակս ոտխիդան, ոտխի ամարջովա։ Արսավությամ ծահագո թավիսի պիրվելի բրձովա, կարիերաշի, դա Սավուգեպելի առաջ տավարի եմ, այն է Սավուգեպելի սերիա, շեին արջունա Նարսավիձստան որտամուզովաշի, իմետի արով Նարսավիձ է կետեսադիքնեմա։ Վարդիշևս մողումատեմս իմետի է, ուպրոտ մեծի Վարդիշևս, Գամզլեովազը, ա� Լուրջի կուտխե, տատում ավագիանի։ Սորկովի կվեմիս անամատին պրեկ նուզրիշենի։ Հոտ ավիսնածան գադստեր շամոջելուս։ Հառիսիցի ուարդիս է չիրդեմա մետիս դա խարգվա։ Մերը աբրալ է բեն իկ հաղացած ալի բեուրի մոմի վիտա իկ արգատու է մետա։ Մեխութե բրձովա։ Հեխիմ կիո դա սանցուխարոս ու սավետիրոս։ Ուսուպուկեսի ծոնիթի Սամի խունցութիանի ռաունդի, լուրջի կուտխեր,
Sahar Tindusti. Some khalks miuzgna gamarjoba Bato Lavagianma. Sahar Tindusti chven ertkhal nakhet Tbilisi. Nakhet arerkva amas, tsvat shemovido da gaiqvanes, imetoro sofo martivat 25 tsami dachirda. Sofia Bagishul Sahar Tindusti dasamartsvelat. სახელი ნიშნავს არაფერს. აი ეს არაფერს ვის ასრულებს. საერთ ინდუსტი მარიამ ტორჩინოვა დებიუტანტ. მარიამ ტორჩინოვა ევროპაზე ყავდა ევროპაზე. ტორჩინოვა მე-3 ადგილია აი. სამოყარულო MMA-შიც. კი. ას გამოცდილება. ბრენჯაუს პრიზიორია. ახლა ნახოთ. ერთი ბძოლა აქვს ნაჩუბარი სადღაც ერთი 2 წელიწად ნახევრის უკან თორცდები არიან ტორჩინავა თავის დებიუტო შეხვედრა GFC-ზე ჩაატარებს ეს თემა კარიერაში მეორე გამარჯვების მოპოვებას არმოტევა უსურეთ მარიამს საჰარდ ინდუსტრიის წინააღმდეგ რომელიც სოფია ბაღიშვილს როგორც ვთქვით 25 წამში ყავს დამარცხებული GFC-ზე სოფო არავის არაცა და პრინციპში ერთ ბოლო ბრძოლა გაუჭირდა სამი რაუნდი იწყება თორე ასაკი 30 წლის წონა 57 კილოგრამი სიმაღლე 165 სანტიმეტრი ჩატარებული აქვს ორი ბრძოლა ორივე წაგება საჰარ დინდუსტი ირანი წითელი კუთხე მარიამ ტორჩინავა ასაკი 19 წლის წონა 57 კილოგრამი სიმაღლე 172 სანტიმეტრი ჩატარებული აქვს ერთი ბრძოლა მოგებით მარიამ ტორჩინავა საქართველოს ახოთ ახლა უკვე როგორი ჩხურებს იჩხუბებს მარიამ ტორჩინავა საჰარდ ინდუსტრიის წინააღმდეგ. ინდუსტრი ბრუნდება დაბრუნდა თბილისში იმისთვის, რომ პირველი გამარჯობა მოიპოვოს კარიერაში. მარიამი კი ეცდება იმას, რომ მოიგოს და პირველი რაუნდი. მარიამი კარგად ირწმევინება სხვათა შორის, ეხლა ნახავთ, სავარაუდოდ წინას არ მიყვარს ხოლმე ახლა ამ დროს ლაპარაკი, იმიტომ რომ მაინც ჩათვალე დებიუტანტია და აი ეს აგრესორია, ხო, ეგრეც საერთოდ აი, შეკ არგად. ე კარგი იქნებოდა რომ ისევ ეჩხუბა ჩემი აზრით. და დაიწყო ისე აი სოფიას იმედი თუ გამოვა, სოფიას სწორედ ასე მოიგო. დააგდო მეტოქე და მე უკვე ხელით დაიჭრა, ხელის ტკივნეულით აჯობა მეტოქეს. აი ხლა ფეხი უნდა გამოარტყას მარცხენა ფეხი და არა.
კარგად დაუდგათ ინდუსტრი ჯერჯერობით და უჭირს მარიამ სვეტოქის წაქცევა. ხო, მოგვირდის გაკეთებაზე ჩალიჩობს და რამდენად გამოუ ახლა ერთხელ სინჯა ორჯერ სამჯერ აი მეოთხეთ შვება უკვე. ცდილობა აქვს და მე მგონი უნდა წამოიღოს და წამოიღო კიდეც. გამოიღო კიდეც და იქნება თუ არა იგივე აბა დავით. აი ახლა უნდა მოკაჩოს კისერზე გაგრა უჭირს. დაუძლოთ ხელს. აბა თუ აი არ ხელი არა. მარიამ, უცებ უნდა დატრიალდეს, უცებ უნდა დატრიალდეს, არა მარიამ, არა, არ დაკარგა, არ დაკარგა პოზიციები სხვა თავში. მაგრამ აი აქ ინდუსტმა რამდენჯერმე ძლიერა ჩაარტყა ტორჩინაოს. ეს არაფერს არ ნიშნავს, ეხლა კლეტკასთან მიყავს. დევს და მერე უნდა წამოიწიოს და თვითონ უნდა შეასრულოს დარტყმები. სავარაუდოდ ეგრე გააკეთებს. სანამ დინდუს სივრცე ქონდა კი ბატონო, მაგრამ ეხლა ეს შანსი გამოსაყენებელია. აი ეგრე რა მუხლით მიაჭინო და აფიქსირო და როგორც აღნიშნე სამოყარულო MMA-ში ევროპის ჩემპიონატზე ბრინჯაოს მედალი მოიპოვა მარიამმა. ჩინავა აგრძელებს აი ოპერატორების გამოყენებას ჯერჯერობით. ეს ხელი კარგად უნდა გაუთიშოს ახლა და აბა ნახოთ. აი ხო სადა დინდუსტმაა ეს მოტყვა. აი აუდგა. ამოგინემეთქები და აი ახლა თვითონ ინდუსტრი აქტიურობს, მაგრამ მარიამმა უნდა აუს ეს რა კარგი იყო ქემოდან ფეხი მშვენიერი დარტყმა. კიდე უნდა გაიმეორო ჩემი აზრით. მეორეც არის ოღონდეს. გვერდში, მაგრამ კარგია, ისე ვიმავე. აი დახჩობას აპირებს რამდენად გამოუვა. დავით სიმართლე ძალით აღემატება ტორჩინავა ინდუსტრი, მაგრამ მე მგონი მოყვა დაბლიდან სავარაუდოდ ესე ვერ დაახჩობს. აი ხა გაქცევაზე იჩალიჩოს უკვე ის ჯობია მანამ უჭიროს. აი ხა უცბად გვერდზე რო გადმოტრიალდეს. აი ეს ისევ ზუსტად და გადმოტრიალდა კიდეც. იმავე იგივე კისერი ისევ კისერი ისევ და აი ხო კარგად არა ფეხი დაარტყა არ შეიძლებოდა ფეხის დარტყმა სამ წერტილზე იყო არ შეიძლებოდა დარტყა კი ეხებოდა და ვერც მიხვდა ირანელის მოსვენი რა ხდებოდა გონია რომ არ დაუნებდიო არა და მუხლი დაარტყა თავში გამეორების ნახვა კარგი იქნება. მე მგონი მარიამი ვერც ხდება რატო გააჩერე ეს. მარიამ მუხლი თავში აღარ დაარტყა მარიამ. მე აუხსნა ახლა არბიტრმა ეს ყველაფერი. მერე გამეორებასაც ნახავთ. კი. აი ახლა აი კარგი იყო. კარგი იყო აი ახლა. აი ესე, აი ვიჩუბებდი ახლა მარიამის ადგილას. აი კარგად უჭირავს. ახლა კისერი წესით უნდა წესით უნდა და არა. არა, უფრო უნდა ამოწევა, უფრო აი ხეხილს ჩაუყობს და ისე ვერ დაიჭერს. არა. დარჩა. არა, ესე არ დაიხჩობა. პირიქით აქეთ ახშობს ის ზევიდან, ეხლა ვცდილობს რომ ის არ აქვია, იდაყვზე მიაწვეს და დააღწევს, დააკვირდი. იმიტომ გაუშვა მარიამმა ხელი. ხდები?
ცდილობდა მე გადაწყვეტას არ გამოვიდა. Да დამთავრდა დრო. პირველი რაუნდი ამოიწურა. ცოტა დააგვიანა. გასული იყო დრო უკვე. ათი წამი. Секунданти Мариамис. დაიწყო მეორე რაუნდი. ნამდვილად ეხებოდა ი პირველი მეჩი სამ ცენტრი ნახეთ. კი, აი ეგრევე დაიწყო, აი აგრესორი პირველი აგრესიულად მაგრად ირანელმა, მაგრამ მარიამმა ისევ დაუჭირა კისერი და აი ხლა უნდა გადაბრუნდეს ქვეშა, არ უნდა მოყვეს, ეს არ არის კარგი, ქვეშა არ უნდა მოყვეს, მაგრამ კისერი კარგად უჭირავს, არ ვიცი რამდენად გაკაჩავს, ეხლა არ ამგონია რომ დააღწევს ესე ყველა ხელი, არა, ვეღარ დააღწევს. იმიტომ რომ ფეხი გადმოაბიჯა. ყველათ ენერგიას ხარჯავს მე მგონი. არა. ეს არ დაიხჭობა რომელი. აი წესით არ უნდა დაიხჭოს ახლა ამ სიტუაციაში და. აი დარჩა ზევიდან ახლა ირანელი. და ირანელი ცდილობს რომ ეხლა იგივე როგორც პირველი რაუნდი დაამთავრეს, ისე უნდა და რომ ხელი მოეხსნა, კი მახჩობელა რომ გაეკეთებინა პირიქით. აი ხო უნდა გაიქცეს მარიამი აუცილებლად. კიდე ბოლომდე, არა, ბოლომდე უნდა, ეხლა უნდა ეს არის სტრაფი მოძრაობა და გაუჩერებელი კიდევ აი ეს. აი ხო გადმოტრიალდა და ეს უკვე კარგია ყოჩაღ მარიამს. რამდენიმე ძლიერი დარტყმა მიიღო მან მეტოქისგან და აი ეს უპირატესობა გამოსაყენებელია დავით. რამდენჯერმე იყო ასეთი მომენტი და კი. აი ესე როცა მეტოქეს ზემოდან მოექცევი, მაშინ რამდენიმე დარტყმის განხორციელებაა საჭირო. პასიურობს, ისვენებს. ეხლა სამკუთხეზე, მაგრამ სამკუთხედი რამდენად გამოვა ეხლა იმას, არ ვიცი, გამოძრა. აი ეხლა ფეხები გვერდებზე გადააყენა. არ დაწამოაყენოს ახლა. Ну წამოდგება ეხლა, ეგრეთ თუ გააგზავნეს, იმიტომ რომ აი კიდევ კისერი დაუჭირა, მაგრამ ეცდება რა თქმა უნდა წაქცევას. აი ეგრეთ კარგია, აი ეხლა კარგია. სწორიც იყო. ესეც კარგი იყო მეორეც. მესამე, მეოთხე, არ ჩერდება ორჩინავა. არა, წაიქცე, აი ხარ უნდა წაიქცე. და მოწინააღმდეგე დიდ ენერგიას ხარჯავს, აი ხარ ფეხში შედის. აი კიდე ფეხებში უნდა ურტყას კიდე, მაუცილებელი არ არის დაში, აი ფეხში კარგად გახსნილი აქ ფეხი. აი, არა. უნდა წაიქცეს. არა, ხელი პირიქით არ უნდა ამოიღოს ეხლა პირიქით ჩაკეტი, აი ეგრე კარგია. ფეხები დაფხაჭნილი აქვს და ირანელს ეტყობა ფრჩხილები არ აქვს კარგად დაჭრილი. აა ორივე ფეხზე საკმაოდ დიდი ჭრილობები აქვს. ეს კარგია კიდე უნდა. აი ესე კარგია. ფეხებში შეიძლება რომ მუხლი, მაინც და ეს თავში უმიზნებს.
კარგია, თავში ცუდი არ არის, მაგრამ ყველგან ტყივა. მნიშვნელობა არ აქვს, აი ხლაც, აი შეიძლება ფეხებში ეხლა მუხლებში მორტყმა მუხლებისთან მუხს კარგად ამუშავებს და არა მაინც კისერზე ეკაჩება, უნდა რომ წააქციოს. ნუ არ ვიცი, ეთქვა დავალება აქვს ეგეთი. აი გაჩერებული ყავს ეხლა მშვენივრად, ის ვერ უტრიალდება. ემუშავე ეხლა და ურტყი მუხლები, ხელები. ყავდეს ესე კუთხეში და ურტყი ნელ-ნელა დააგროვე, რითიც ჯობი ხარ. აი მაინც მოგვერდი, რატომ უნდა გაუკეთო? რავი, ჩემომდე არ დადის და ხელი მოკიდა, ეხლა გაფრთხილებას მისცემენ. ალბათ კლეტკას ხელი არ მოკიდა უთხრა რეფერი, მაგრამ შეიძლება ხელის მოკიდება, თუმცა ისე დროს არ მოუკიდია, რომ მას ჭირდებოდა მაინც და მაინც ის სიკტურად მოკიდა. ამასაც აქცევს ყურადღებას რეფერი. აი კიდე, აი ესე, აი აი ეს, ამას ვამბობდი. ამას ვამბობდი, ჩხუბი ჯობია. რაში წერევი, ის გაუკეთე და აღარ უნდა ეს მოგვერდი, რა ვიცი. აი ხლა მშვენივრად კიდე მუხლები შეიძლება ეხლა. აი ნახე, გაჩერებულია. კიდე და ურტყი რაც გამოგდის, კარგად. აი ხლა მუხლი მუცელში, აი როგორ წავა, იცი? პროსტა რობერტ. აი კიდე, აი კარგად. აი ეგრე, აი გოგო, აი ესე უნდა გააკეთოს. 10 წამი. ხო, აი ცემე, აი ეგრე რა, აი ეგრე გაიგო, მე მგონი არ ვიცი. აი ესე ტექნიკური ნოკაუტი, გამარჯვებული ხდება მარიამ ტორჩინავა. მეორე გამარჯობა კარიერაში. მოიგო მეორე უსამძლოა ამგოგო, მიულოცოთ ეს გამარჯობა. საჰარდ ინდუსტრიკი თბილისში მეორე დამარცხდა, კარიერაში კი მესამე. გამარჯობა, ტექნიკური ნოკაუტი მოახერხა მარიამმა მეტოქის დამარცხება. ტექნიკური ნოკაუტი. ოჯახ მარიამს მიულოცოთ კარიერაში მეორე გამარჯობა, GFC-ზე პირველი, ესეც აღვნიშნოთ. აშასე, მეხუთე ბრძოლაში გამარჯობა შეგვიძლია მიულოცოთ მეორე რაუნდის 4 წუთისა და 50 წამის შემდეგ ტექნიკური ნოკაუტი. წითელი კუთხე, მარიამ ტორჩინავა. მეექვსე ბრძოლა, სუბუქი წონითი კატეგორია, 3 5-წუთიანი რაუნდი, ლურჯი კუთხე. ამის შემდეგ უკვე ჩვენ გველოდება ელვინ ჰატამოვი. დაიწყება გიჟური შოუ. ევინ ჰამატოვი 3 მოგება 4 მარცხი 26 წლის ბოლოს მა ბოლო ჩხუბში 51 წამში მოახერხა მეტოქის დამარცხება და აღჭო მეტოქე. რაღო დღეს როგორი ჩხუბებს იური ბერიძის წინააღმდეგ საკმაოდ პერსპექტიული მებრძოლი 13 ლეგიონის მიშა მესხის მოსწავლე. ალი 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 ალი
حقیقت داستان علی فاطمه جان علی یومین بیت აღნიშნეთ საკმაოდ პერსპექტიული მებრძოლი, ორი ბრძოლა, ორი გამარჯვება. მიშა მესხის მეცამეტე ლეგიონის წარმომადგენელი, მაგრამ სეკუნდანტებად ყავს ევჟენ პალიანი და თავის მეგობრები მეცამეტე ლეგიონიდან. ძალიან კარგი ბიჭია, რომელსაც აქსოვს ბერიძე, მან ჯიესის ამეთზე თურ კერტელში მესამე რაუნდში ტექნიკური ნოკაუტი ცვლია, ხოლო GFC 15-ზე მამუკას არავანდიშვილი დაამარცხა პირველი ილეთით ბერიძემ. ძალიან მალე მოგვიყვანეს მეორე გამარჯვება. მესამე გამარჯვება იმედია დღეს. ასაკი 26 წლის, ზონა 69 კილოგრამი და 300 გრამი, სიმაღლე 175 სანტიმეტრი. ჩატარებული აქვს 7 ორთაბრძოლა. სამი მოგება, ოთხი წაგება. ელვინ ჰატამოვი, აზერბაიჯანი. წითელ კუთხეში იური ბერიძე, ასაკი 20 წლის, ზონა 70 კილოგრამი და 300 გრამი, სიმაღლე 172 სანტიმეტრი. ჩატარებული აქვს ორი ბრძოლა, ორივე მოგება. იური ბერიძე, საქართველო. გამარჯვების მერე ბერიძის რეაქცია ზარავანდიშვილთან. ისე სწრაფად მოიგო, თვითონაც არელოდა, ეს გაკურებული იყო. ეს ფოტოსავით გვაქვს. დღეს იმედია, რომ ჰამატოვთანაც მნიშვნელოვან გამარჯვებას იზეიმებს და არ დასჭირდება დიდი დრო. ფიზიკურად სხვადასხვა ზაა ეს აქვს ამბიცი, ყოველთვის კარგად არის მომზადებული. იქ სამი რაუნდი იჭუბა, ვისაუბრეთ ჩვენ ყაზბეგში, ჯეფს 13-ზე და ზარავანდიშვილთან ძალიან მალე მოიგო, მაგრამ ეს გამოარჩევს მეცამეტე ლეგიონს. ეხლა სხვადასხვა კარგბის ეჭუბება, მიუხედავად რეკორდისა, არაერთი ბევრი ბრძოლები აქვს უკვე ჩატარებული პროფესიონალურ რინგზე და არა, კარგად დაიწყო. კარგად დაიწყო, დაიწყო. პარტერში გადაიყვანა, ზედ გადააჯდა. ეს ბევრს ნიშნავს. და კარგად მოიხილთა და იმედია ასეც გააგრძელებს. აი თუ არ გადმოიტრიალა, სავარაუდოდ ესე დამთავრდება. ეს გამოარჩევს მას, რომ აქვს ეს აგრესიული სტილი. სხვათაშორისა ეს აზერბაიჯანის სპორტსმენის არ ჩერდება დაბლა, ხედავ სულ გაქცევას ცდილობს. ბერიძეს კარგად აქვს ეს კონტროლი აღებული, ჯერჯერობით კარგად არის ბერიძეს. კარგად აქვს აღებული კონტროლი. დაწყები სერია 1-2, მაგრამ მეტოქე მალევე მოახერხა გაჩერება, ეს კი უკვე კარგია. ესე უნდა გააგრძელოს. დასვენება, დარტყმები, დასვენება, დარტყმები. ჯერჯერობით თავის დაცვა გამოდის ამატოს, მაგრამ მე მგონი რომ ალბათ ბოლოსკენ ცოტათი დაიღლება და მთავარია ბერიძემა ეს გამძლეობა რაც აქვს ბოლომდე კარგად გამოიყენოს. ესე ადვილად რომ დანებდეს ამატოვი მე ეჭვება ცოტა, ეხლა როგორ შევხედე უკვე ისეთ სიტუაციაში მოყვადა ვერ დაუმთავრა ბერიძემ რომ მე მგონია ესე უკვე გასწორდეს და დაცხოს გაჩერდეს, არა მგონია. თანაც ცდილობს რომ გაიქცეს, ეხლა შეკრული ყავს. თან დაუჩენ აღნიშნავ ვთქვათ რომ სამი მოგება 4 მარცხებს, 7 ბრძოლის ჩატარება, არა პატარა ამბავი და აი გადმოატრიალა კიდე სამატა. აი რას ვაპარაკობდი ეხლა ამ წუთას, ხედავ ძალიან ჭკვიანურად ეჭირა, ამოიტრიალა
ეზედმეც ჯერჯერობით არაფერს ვაბ, ნუ დაბლიდან ბერიძე ცდილობს, რომ სამკუთხედი გაუკეთოს, ან რაც გამოუვა ხელზე, როგორც ჩანს. Ай, каргия, имиствус, რომ გააჩეროს მეტოქე. კი, მაგრამ უბრალოდ აი ჰამატოს დააკვირდი, აი ხედავ როგორ რტავს. დიდ ძალას არდევს, მაგრამ მსაჯი ხედავს, რომ ის მუშაობს ზევიდან. აუცილებელი არის მთელი ძალის ჩადება ამაში, იმიტომ რომ ესეთი სიტუაციიდან ხა გვერდზე დარტყმული და უცებ გათიშული კაცი მე არ მინახავს, სიმართლე როგითხრა და შესაბამისად ჩვეულებრივი სპორტია, სამსახურია, ადი ხარ შენსახმის აკეთებ, გაბრაზება არა გაქვს. და მუშაობ რა. ვარჯიშზე მუშაობ. შეჯიბზე მუშაობ. და პირიქით ბერიძემ გადმოიყვანა თავარია, მოახერხოს გამოძრომა აი ამ მომენტიდან. თავი უჭერავს ჯერჯერობით ამატოს და კი, ფათაშორის ცუდად არ უჭერავს თავი და აი ხლა ამოაძროს ალბათ ვერიძე თავს. ამოაძროს. ჯოჯო თამატოს კარგად უჭირავს მეტოქე. ხო, მაგრამ ვერიძე როგორ ჩანს, დიდათ არიხჩობა თორე მაშინ. არა, აი ხლა უკვე გაუჭირდა როგორ ჩანს, იმიტომ რომ უკვე ფეხებს. არა. ნუ ვერიძემაც იგივესა და ახლა მეტოქე გაჩობა. ეს რა თქმა უნდა არ გამოვა, იქიდან გამომდინარე, ეს ორივე კარგად არის ჩაჭრილებული ერთმანეთზე, უბრალოდ ჰამატოვის ეს აი იგივე პოზიცია აიღო ეხა ჰამატოვმა, რაც ბერიძეს ჰქონდა და 1-2 დარტყმას განახორციელა. ბერიძეს თავარია რომ ეს რაუნდი აი აბა სადა გადმოტრიალება ბერიძემ. წამოდგებიან ბრძოლები, მაგრამ ჰამატოვი ეცდება ისევ ბერიძის წარცევას. იმას ჰამატოვი დაიღალა, ეს ვერ მიაწვა კარგად არა? რა გითხრავა? აბა პირიქით ბერიძე გადაარჩა მეტოქე. ეს გამოსაყენებელია. აი ეს რაც აღნიშნე პრინციპში, აი გასაგებია ძალიან ძლიერი დარტყმები არა, მაგრამ იქნება ის იმუშაოს, როგორც ამატომა იმუშაო წეღან, ხო? კი. ეხლა კარგად მუშაობს უკვე ბერიძე, რასაც უყურებ რა. ეხლა შეიკრა და ისვენა, ნუ ნახოთ ეხლა რამდენი ხანი იქნება ესე, იმიტომ რომ ორივე დაღლილია აშკარად. ზუსტად ერთნაირად იმოძრავეს. ერთნაირი გადმობრუნება, ერთნაირი ძალის ხარჯვა. აი აქ არის გარდატეხის მომენტები ეხლა. აი მეორე რაუნდზე რო გამოვლენ ეს ბიჭები, უკვე გამოჩდება, მაგრამ აქ ესენი არც ერთი არ გვანან ისეს ჯერჯერობით, რომ რომელიღაცამ რაღაცა დათმოს. აი ეს დარტყმებიც 1-2 კარგი იყო. სუსტი, მაგრამ საჭირო. დასრულდა პირველი რაუნდი, დასრულდა და კონდა გარკვეული უპირატესობა ევრი ჰამატოვს. კი, გარკვეული, მაგრამ ჩვენ სასარგებლოდ დასრულდა. სავარაუდოდ რომ დავთავოთ ჩვენ სასარგებლოდ. ხო, რა პატარა გაატარეს. თავის ხუბი აქვს კიდე მოიხსენება დღეს კამრისთვის იბრძვის ამირან გოგოლაძე GFC-ს. კი და ბოლოს წინა ორთა ბრძოლა და მეორე უკვე რაულ თუთარაული. ვინც ეხლა შემოუერთდა? უთხრათ რომ კამრისთვის ბრძოლები წინ არის კიდევ. და ჯერ საერთოდ ანდერკანდი, არდერკარდია, რომელიც საკმაოდ საინტერესოდ მიმდინარეობს, ესეც დავამატოთ. ძალიან.
Not bad. Შემდეგი ციდან გადააგდო. შეგახსენებთ რომ გენერალური სპონსორი ევროპი აქვს რა, კარგი იყო თავიდან ბერიცე, მაგრამ ფეხი აუსრიალ და ეს არ იყო ცუდია რომ არ გაუმართლა. არ უნდა აგისრიალდეს აი გას. ამატოვი ეცდება რა თქმა უნდა. ეხლა თავიდან როგორც ამოყენს აქტიურად პირველი მეორე ფეხში მორტმა კარგი იყო. ეს ჰამატოვი ცდილობს რომ პირველ ნომრად იმუშაოს და ეგ არ გვაწყობს ჩვენ ეხლა და იმედია ეხლა გადაიყვანს პარტერში. ფეხი აღებული აქვს. კი. რაოდ მაინც ორივე. მაგრამ აი ეს კარგი იყო უკვე. და დააგდო მეტოქე ბერიძემ. ეს მომენტი აქვს, ჰამატოვი თავს კარგად უჭერს ხოლმე, მაგრამ შეიძლება ეს არა, აი ხა ძალიან ცუდად ჩაყო თავი, მე მგონი ბერიძემ თვითონ და არ ვიცი, რა ვიცი, ამ დროს მარცხნე უნდა იაროს წესი ბერიძემ, რომ თავის ამოაცალოს. რა ვიცი, ისე ალბათ დავალება აქვს ეგეთი. ანებდა მეტოქე და აღჩო იური ბერიძე მეტოქე. გითხანს ურყამდა ხელს ეს ფათაშორის. ფათაშორის საჯი ვერ ხედავდა და ვიფიქრე. ვიფიქრე ხوار მეჩვენება თქო და ის. გამიკურდა და არ ჩაკედან კარგად. არბიტრეზე უყურებდა და. ოჩან იური ბერიძეს მიულოდო. ხო ეს გამარჯობა მესამე მოგება. ცოტა 22 იყო იმ ხელს. მაგარი. არბიტრს დააგვიანდა რეაქცია. აი ნახოთ კიდევ ერთ ხოლმე ახლა გამეორება. ეს ის მომენტია, როცა ბერიძე დაეცა. აი ეს მომენტია საინტერესო უშუალოდ უკვე აი ამას ესაუბრება მე მგონი. არბიტრი აი ეს იყო. დაარტყი გააჩერეო რა. ხო, საერთოდ ახედა და რა შევიო. რა შევიო და. კარიცი. ეგ რეაქცია ქონდა. ვიცი. უყურებდა საჯი ზევიდან არის და 20 სანტიმეტრში და ვიფიქრებ აკედა უფრო კარგია ჩასვლა. ალბათ ჩვენ და მეთქი რაღაცა შეუმდება და 43 წამის შემდეგ. იმდეული ილეთით შეგვიძლია გამარჯობა მიულოცოთ იური ბერიძეს. წითელი კუთხე. იური ბერიძე. მიულოცოთ ეს გამარჯობა. ისა მესხს. რომელიც ძის ახალციხეში ამ თაობას სასიამოვნო სწორედ ეს არის რომ პროდუქციას გადასცემს ახალციხეში არის ბავშვები რომელიც სპორტით არიან დაკავებული რომელიც მიზანი აქვს რომელიც ყავთ კუმირები უკვე რომელიც აქვს შანსი იმის ხედავენ რომ მათერთად ვარჩიოს ბერიძე მათერთად იყო არჩიო და გოგოვაძე და უსმინოთ იურს ვიდრე შემდეგ ორ თავბრძოლაზე გადავიდოდეთ, მინდა შეგახსენოთ ჩვენი სპონსორები. გენერალური სპონსორი ევროპოპი, ევროპოპ G. სპონსორები: კომპანია ზედაზენის ბრენდირებული კომპანია, სასტუმრო რესტორანი რაგნარი, რესტორანი ნასიმი, სპორტული ინვენტარის კომპანია RTX და დაცვის კომპანია Victoria Security. ასევე ჩვენი მხარდაჭერები. მხარდაჭერების საკვები დანამატების კომპანია Trek Nutrition, რომელიც ყოველ გამარჯვებულს გადასცემს თავის პროდუქციას
და სპორტული ინვენტარის მაღაზია Kinky Shopi და ვიტამინი G. ქვემ სუბუქი წონითი კატეგორია. 3-5-წუთიანი რაუნდი. ლურჯ კუთხეში. იასერ იასინი. საკმაოდ გამოწვეული მებრძოლია კორიძეს კარიერაში 4 მოგება და 2 მარცხი აქვს. იასერ იასინი კი რაჭა ეხება იასერ იასინს, მას კარიერაში 1 მბრძოლა აქვს ჩატარებული და ის მბრძოლაც მოიგო. ახლა კი შეგახსენებთ იმ მებრძოლებს, რომლებმაც ანდერკარდზე უკვე მოახერხეს თავისი მბრძოლების მოგება. დავით დარჩიაშვილი გარა გოგოლაძის წინააღმდეგ, ილია ქარუხნიშვილმა მოუგო გიორგი ცისკარიშვილს, გიორგი ეგნატაშვილმა ვაჰიდ კორდმანჯირი დაამარცხა ირანელი მებრძოლი, ტატუ ლავაგიანმა გააგრძელა თავისი წაუგებელი სერია 4-დან 4 გამარჯვება, მუხრან ნარსავიძეს მოუგო მან, მარიამ ტორჩინავამ მიზეიმა პირველი გამარჯვება სახარ დინდუსტის წინააღმდეგ და იური ბერიძემ კარიერაში მოიგო მესამე ბრძოლა. თანის უნდა აღვნიშნოთ, რომ მას აქვს 3 მოგება და არც ერთი მარცხი. მოუგო მან ელვინ ჰამატოს. ქუჩა კორიძე ემცნება კარიერაში მეხუთე ბრძოლის მოგებას იასერ იასინის წინააღმდეგ. და ნახოთ რა გამოუვა. მას ყავს სეკუნდანტად თავისი სპორტსმენი, თავისი მოსწავლე რუსლან ბოლქვაძე. ზონა 65 კილოგრამი და 8 კილოგრამი. სიმაღლე 179 სანტიმეტრი. ჩატარებული აქვს 1 ბრძოლა მოგებით. იასერ იასინი ირანი. იასერ იასინი ირანიდან და რა თქმა უნდა ხვიჩა ქორიძე საქართველოს. წითელ კუთხეში ხვიჩა ქორიძე, ასაკი 29 წლის, ზონა 65 კილოგრამი და 800 გრამი, სიმაღლე 182 სანტიმეტრი. ჩატარებული აქვს 7 ორთა ბრძოლა, 5 მოგება 2 წაგება. ხვიჩა ქორიძე საქართველოს. ხვიჩა ქორიძის მეექვსე ბრძოლის მოგებას ეცნება კარიერაში. აქვე აღვნიშნოთ ისიც, რომ ქორიძემ წინა GFC-ზეც იჩქუბა და თავისი ბრძოლა გამარჯვებით დაასრულა რაფაელ მოუსესიანის წინააღმდეგ. პირველი რაუნდი. და როგორც გითხარით, სეკუნდანტად მას უძის რუსლან ბოლქვაძე, თავისი მოსწავლე, რომელმაც საკუთარ თავს ჯოჯო ხეთიდან დაბრუნებული კაცი უწოდა. ისეთი მაგარი ბრძოლა მოიგო მან რინატ რიზმანის წინააღმდეგ, თურქი სპორტსმენის. ხვიჩა ქორიძე იასერ იასინი თავიდანვე აქტიურად დაიწყო იასინმა შეხვედრა, მაგრამ ქორიძე ახლა ეცდება მეტოქის გადატრიალებას. იასინი პერსპექტიული სპორტსმენია,
როგორც გითხარით, მას მხოლოდ ერთი ბრძოლა აქვს კარიერაში ჩატარებული და ისიც მოგებული აქვს. ახლა პარტერში გადავიდნენ მებრძოლები და ქორძე რა თქმა უნდა ცდილობს თავის დაცვას თავიდანვე ფეხში. შესვლა გადაწყვიტა მეტოქემ, გამოუვიდა კიდეც. რაც შეეხება ქორიძეს, ცდილობს ახლა დარტყმების შესრულებას. ვიდაყვით მშვენივრად მუშაობს. ეს დარტყმაც კარგი იყო. ხედავთ, უპირატესობა რეალურად უნდა ჰქონდეს იასე რიასის და ქუჩა ქორიძე ქვემოდან საკმაოდ კარგ დარტყმებს ახორციელებს. აი ხო კი უკვე მტივრეული ილეთით ეცდება მეტოქის დახჭობას. აქ სამკუთხას ცდილობს და უწეს შეიძლება გამოუვიდეს. კარგად უნდა მოუჭირდეს დანებდა, დანებდა და ბრავო! ბრავო ქუჩა ქორიძეს! ბენგ, ბენგ, ბენგ! ბრავო! შესანიშნავი იყო ამ ეპიზოდში ქორიძე და დახჭო მეტოქე, რომელიც მას დანებდა. საკუთხა მარკუში ქორიძე მოიპოვა კარიერაში მეექვსე გამარჯვება. ძალიან მაგარი ბრძოლა იყო და ქორიძის დამსახურებული მოგება. კარიერაში მეექვსე გამარჯვება ქუჩა ქორიძისთვის, მშვენიერი იყო ნამდვილად. შეკრა საკუთხა მარკუში და დააღჭო მეტოქე. პრობლემა არ შექმნია ქუჩა ქორიძეს. ამასობაში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ტრანსლირების გენერალური სპონსორია კომპანია ევროპოპი. ყველა სიახლეს GFC-ს შესახებ შეგიძლიათ გაეცოთ ევროპოპ G-ზე. ანდერკარდის ბრძოლები, მეინკარდის ბრძოლები ცალკე და რა თქმა უნდა მთლიანი შემაჯამებელი სტატია შეგიძლიათ შეხედოთ ევროპოპზე. აი ესე შეკრა სენიურად დააღჭო მეტოქე და მოიგო დაპირისპირება ვადაზე ადრე ქუჩა ქორიძემ. ივნეულებს აკეთებს კარგად სხვათა შორის და ოჩა გორიძეს სეკუნდანტად ყავდა რუსლან ბოლქვაძე. თვითონ ხო თქო ჯოჯოხეთთან დაუბრუნდიო რინა ტრიზმანთან ბრძოლისას. ბავშვს როგორ დაასრულა და 1 წუთისა და 4 წამის შემდეგ ტკივნეული ილეთით გამარჯვება მიულოცოთ. წითელი კუთხე ხვიჩა გორიძე საქართველოს ორმული კვების დანამატი ტრეკ ნუტრიშენი გამარჯვებულს თავის პროდუქციას გადაცემს. ბოლო ბრძოლა გრჩება ანდერკარდზე რინა ტრიზმანი, ის ბიჭი რომელთანაც ბრძოლა მოიგო რუსლან ბოლქვაძემ ზურა ფირცხელიანის წინააღმდეგ. გაკოხალაშვილის აღზრდილია ფირცხელიანი, მასთან ვარჯიშობს, მოუსმენთ ქორიძეს. პრეზიდენტ გიორგი კაბულაშვილს მოცემული საშუალებისათვის, რომ აქ მაძლევს უფლებას ჩავატარო საინტერესო ბრძოლები თქვენთვის. გვირდებით კიდე ბევრ შოუს საინტერესოს. ეხლა კი პრეზიდენტთან მაქვს თხოვნა, მე ვფიქრობ მალე ჩემზე უნდა იყოს 66-ის კამარი გაკეთებული, რომ არ ვფიქრობ, რომ ვინმე ვაფშე არის ჩემი დონე ამ წონაში. ყველანი მიყვარხართ, ბათუმის საბრძოლო აკადემია. მადლობა ბიჭებო, მადლობა ლაშა ბარამიძე. მიყვარხართ. მერვე ბრძოლა ქვეს საშუალო წონითი კატეგორია 3-5 წუთიანი რაუნდი ლურჯ კუთხეში რინატ რიზმანი. If you are not bilingual, get the fuck up out of town before we run your ass down. Underground, how I came out. Any nigga try to stop me, let it hang out. Let it bang, let it rain out. You're so adios. You are adios, nigga. I am the dog. Sakartolos. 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 Sakartolos.
ხანი გიორგი ჩაჭეთ დიდი ხანი არ ხვენია. ზითელ კუთხეში ზურაბ ირცხელიანი. ერთი მოგება, ერთი მარცხი ზურაბ ირცხელიანის ანგარიშზე. მე ვაიცით გიორგაძეს ეს არაფერი არ მსმენი, არ საკმაოდ პერსპექტიული ბიჭია. სამი მოგება ჰქონდა, მერე მეოთხე ბრძოლაც მიაყოლა კასპერში და ამის შემდეგ უკვე აღარ გამიგია, სადმე თუ ჩაატარა ბრძოლა უკვე გიორგაძეს. სოფლიო ჩემპიონატზე მესამე ადგილი აიღო სამწუხაროდ მეორე ბრძოლაში დამარცხდა, მაგრამ ისეთი საკმაოდ სერიოზული მეტოქე შეხვდა, ძალიან სერიოზული ბრძოლები ჩატარდა და სამწუხაროდ მესამე ადგილი აიღო. ისიც საჭთა გადაწყვეტილებით, მაინც ფიქრობ რომ ცოტა მოგვა, კი ძალიან მეორე პროფესიონალი ბრძოლები ქონდა და რიზმანი ასაკი 22 წლის სონა 77 კილოგრამი და ერთნაირი რეკორდები აქვს ასაკი. ოლები არიან ასაკიც. ჩატარებული აქვს ორი ბრძოლა, ერთი მოგება, ერთი წაგება. რინატ რიზმანი, თურქეთი. ზითელ კუთხეში ზურაბ ირცხელიანი, ასაკი 22 წლის, წონა 77 კილოგრამი და 100 გრამი, სიმაღლე 180 სანტიმეტრი. ჩატარებული აქვს ორი ბრძოლა, ერთი მოგება, ერთი წაგება. ზურაბ ირცხელიანი, საქართველო. Listen to me all time. When I say stop, stop the fight. Touch gloves. Good luck. Первый раунд. Пирцхелиани Ринат Ризмани, საქართველო, თურქეთი. Да, и ბრძოლას დაიწყო. Ахот андеркардзе, уф, карги იყო ეს ძელობა მეტოქის მხრიდან. აი, კარგად შევიდა, მაგრამ ვეღარ გადაზალა და ქვეშთან მოყვა. ნახოთ, როგორ გაგრძელდება, ჯერ არ ვიცი. დაბლა რას იზავს, როგორ მუშაობს. ჩვენი სპორტსმენი აი სამკუთხედს უპირებს, ტკივნეულს არ გამოუვიდა. ოჩახ როგორ ჩანს ახო სტილოს წამოდგომას. აი ცილა კარგი დარტყმა სხვათა შორის, კარგად თვითონ უნდა და იდაყვი კიდევ და კარგად მოიქნია თან. კარგია რომ ეს არ მოხდა ფრცხელიანს. ეს დარტყმაც არისო ორი გოქ მუშაობს პარტერში რიზმანი. აღნიშნეთ რომ ძალიან რთული ბრძოლა ჰქონდა ბოლქვაძეს და არ არის მარტივი ნამდვილად ამ ბიჭთან ჩხუბი თურქ სპორტსმენთან. ფირცხელიანიც ეცდება რა თქმა უნდა ბრძოლის გამარჯვებით დასრულებას და აი ხა კიდე ხელის ტკივნეულს აპირებდა, არ გამოუვიდა. აი დაყვით, კარგად მუშაობს. ვერ ვიტყვით რა ამ პარტერს კარგად იყენებს, ამ უპირატესობას რინატ რიზმანი ისე. არა, ვერა, იმიტომ რომ დაბლიდან კარგად ფიქრობს, როგორ ჩანს ფირცხელიანი. და
აგერ თავში რა კარგი დარტყმა ვიდაყოთ, კაი დარტყმა მიაყენა. ადექიო. აგე? ეს იმის ბრალია, რომ დაბლა ვერაფერი გაუკეთა. აბა ნახოთ ახლა ფირცხელიანი უკვე დგომში გრძელდება ბრძოლა, პარტერში ვერაფერი და კარგი იყო ფირცხელიანი, რამდენიმე კარგი დარტყმა გაუტარა ეს მუხრით შენიერი იყო. ეს დარტყმის სერია კარგია. ორი არ დაიხარჯოს ახლა ბოლომდე, როგორც ხდება ხოლმე და მთელი ენერგია არ ჩადოს აი კონკრეტულ ეპიზოდში, ხო? კი. ერთი თუ არ გამოდის დასრულება, ჯობია რომ ისე იმუშაო, რომ გატანოს ძალებმა კიდე ბოლომდე, იმიტომ რომ სამი რაუნდი გაქვს საჩუბარი და ახლა ისეთი ადვილი არ არის ამ ბრძოლის ჩატარება. არა, გამოჩნდა აგერ სამი რაუნდი შუბი კი არა, პირველი რაუნდის მერე ნარსავიძე ძალიან გაუჭირდა, ძალა გამოლეული იყო ფაქტობრივად. ეცდება ახლა ფირცხელიანი ალბათ პარტერში გადაყვანას მეტოქისას. კი, აი ცდილობს და. როგორც ჩანს მეტოქე ფიზიკურად ცოტა ძლიერი ყავს. აი კიდევ, კიდევ. ოო, აი ახლა გამოვიდა ხედი, ეს უკვე კარგია. აქ უპირატესობა აქვს, უბრალოდ უნდა გამოიყო. ოო, აი ხედავთ როგორ გადმოხტა. თუმცა შენივრად კარპოზიციაში დარჩა ფირცხელიანი და აი ეს დარტყმების სერია ზურგი მისცა ახლა მეტოქე ეს უნდა გამოიყენოს. კი, გამოიყენოს. ეს უნდა გამოიყენოს, კარგად არ უნდა გააჩეროს ეს დარტყმების სერია. იყენებს ჯერჯერობით, თავარია არ ჩამოცურდეს, ფეხები კარგად აქვს შეკრული. 1-2 ჯერ კიდევ ამ სერიის გაგრძელება და შეიძლება გაჭიმოს ახლა ფეხები, რომ მუცელი ძირს დაადებინოს როგორმე და მეორე უკვე ადვილია, აი ახლა უკვე ადვილია. აუდგა კიდე ცდილობს, მაგრამ არ ადგება. ხო, თავდაცვაზეა მეტოქე გადასული და ეს ტექნიკური ნოკაუტანაც აყოლავთ ახლოს ვარ. აი ახლა არ უნდა გაჩერდეს, კიდე. 1-2 და მეგონი ეს უკვე საკმარისია. ура пицელიარი ტექნიკური ნოკაუტი ბრძოლის გამარჯვებული შესანიშნავად წარმართა მამბზოლა და ორი მოგება ერთი მარცხი კარიერაში მიულოცოთ ბრიცელიანს გამარჯვება ტექნიკური ნოკაუტით ნამდვილად ძალიან მეტოქე შეცდა იმ მომენტში როცა თურქი მისცა და ბრიცელიანმა ეს შანსი გამოიყენა მიულოცოთ ამ ადამიანებს ეს ოქტაგონზე ვორიორს მილისის წარმომადგენლები შევარდნენ და ძალიან ჭკვიანურად იმუშავოს ფოთაშორის ოჩახ. ძალიან საინტერესო ბრძოლები სპარტაშორის, ეხლა გახურდება დარბაზი. პირველი რაუნდში 3:49 წამის შემდეგ ტექნიკური ნოკაუტით გამარჯვება მიულოცოთ წითელი კუთხე ფიცელიანი საქართველო. სპორტული კვების დანამატი Trek Nutrition-ი. მოგესალმებით ყველას. მადლობა მინდა გადაუხადო პირველი ფედერაციის პრეზიდენტს ამ ივენტის მოწყობისათვის. და შემდეგ ჩემპიონ გუნდს ვორიორ თბილისს გაუმარჯოს. და ეს მოგება ეთხრება ჩვენს კლუბის დამფუძნებელს კოტიკო ჩაჩავას. მადლობა ყველას. სურა ფირცხელიანი ორი გამარჯობა კარიერაში, ერთი მარცხი და მშვენიერი გამარჯობა იყო დღეს ტექნიკური ნოკაუტით. აჯობა მან მეტოქეს. და გადავდივართ მეინ კარდზე ახლა უკვე, სადაც გველოდება ხუთი ძალიან მაგარი შეხვედრა და დაპირისპირება. ბრძოლა. გვეს საშუალო წონითი კატეგორია. 3-5 წუთიანი რაუნდი.
ლურჯ კუთხეში სამველ ვარდანიანე. ექვსი ბრძოლა, მოგება ერთი, წაგება ნული ფრე, ეს უკვე კაი რეიტინგია. გამოცდილი სპორტმენია, მისი ბრძოლებიდან გამომდინარე და წვრილი სუდა აკვირდებით საკმაოდ ნაიარევები აქვს. ბოლოს 2022 წლის თებერვალში იწყება სამრაუნდიანი ბრძოლა, გადაწყვეტილებით მოიგო საჯები. დაი ნიკა ბრეგვაძე. ნიკა ბრეგვაძე, რომელსაც რუსლან ბოლქვაძესთან აქვს წაგებული GFC-ზე. ლუკა ბრეგვაძის ძმა. აი ბიჭის, რომელმაც რაღაც სასწაული შემოგდავაზა ბოჭორიშვილთან. ზუსტად ეგეთი გააკეთა მსოფლიოსიც, მაგრამ ვერ დაასრულა. სხვათა შორის ერთ-ერთი. გადმოუტრიალ და. ერთ-ერთი, ზუსტად ისე ჩაახვია ფეხები და. ისი ძმა აქ არის, ერთ-ერთ სეკუნდანტია. ლუკასაც ველოდებით უკვე აქტიურად. სხვა უკვე პროფესიონალურ ბრძოლებში გასაგებია იყო. მსოფლიოზე იყო ხო წამოსული? კი. მოგეხსენებათ, რომ ეს არის კლუბი ვეფხისტყაოსანი, რომელსაც ძალიან ბევრი კარგი მებრძოლი ხავს აღზრდილი. წინა სეზონში აბრამიშვილი ჩემპიონი გახდა, ბრეგვაძე ჩემპიონი, ჩიჭარაული ფინალში მოხვდა. ვაგანიანი, ასაკი 20. აი ხა ძალიან ბევრს ნიშნავს, ხო და 67 კილოგრამი და 100 გრამი. სიმაღლე 177 სანტიმეტრი. ჩატარებული აქვს 7 ბრძოლა, 6 მოგება, 1 წაგება. სამველ ვარდანიანი, სომხეთი. წითელ კუთხეში ნიკა ბრეგვაძე, ასაკი 21 წლის, წონა 77 კილოგრამი და 100 გრამი, სიმაღლე 184 სანტიმეტრი. ჩატარებული აქვს 3 ბრძოლა, 2 მოგება, 1 წაგება. ნიკა ბრეგვაძე, საქართველო. აღნიშნეთ ჩვენ, რომ ვეფხისტყაოსანს კარგი მებრძოლები ყავს, ბრეგვაძეც ვეფხისტყაოსნის წარმომადგენელია. ჭინჭარაული იყო, რომელსაც ფინალი იჭუბა ოთართან ზილოვთან GFC-ზე. გასგლავს. და ლუკამ ბოჭორიშვილს მოუგო, იქ აბრამიშვილმა მოიგო ასე ფინალი. აი ხო ძალიან გადამწყვეტია ეს ნიკასთვის ეს ბრძოლა, იმიტომ რომ საკმაოდ გამოსვლით სპორტსმენს ხვდება თან. ну цлованებაშიც არის სხვაობა რა თქმა უნდა და 7 წელი აი ეხლა რომ ეხლა უნდა მოიგოს რა როგორმე ეს თავდაჯერებისთვისაც ყველაფრისთვის 3 ერთზე უკვე რაღაც 2 კი 3 ერთზეც არის და გააჩნია კიდევ ვისთანა გაქვს ეს 3 ერთზე ну სხვა შორის ბრძოლას ესწრება ასევე ვეფხისტყაოსნის ერთ-ერთი აღზრდილი ლევან ჩოხელი რომელიც ახლა ბელატორში ჩხუბობს ჯერჯერობით მაინც დაზორვითი ამბებია. ერთხელ მოუკნია ბრეგვაძემ მეტოქეს ხელი. აი ახლა ვარდანიანი ცდილობს რომ გადაიყვანოს მეტოქე პარტერში. გამოუვიდა ეს ყველაფერი სამველს. კი, მაგრამ ახლა ბრეგვაძე ესე პარტერში არ ამგონი ადვილი. საჩუქარი იყო. საჩუქარი იყოს და ნახოთ რა იქნება. ჯერ ახლა დაიწყო ბრძოლა. და სამწუხაროა რომ არ შეახვედრა ბრეგვაძემ, აი ესე გასვლების დროს ხელი უნდა დაუტოვა მოწინააღმდეგეს ყოველთვის. აი დაყვი არ უნდა დაარტყმევინოს ახლა თავში. დაარტყები განახორციელა მეტოქე. ეს არაფერი არ არის, მაგრამ ოქულებისთვის
თავარია. ეხლა როგორღაც ცოტა აზრზე მოვიდეს, იფიქროს გაქცევაზე როგორ ქნას. წუთნახევარი გავიდა უკვე პირველი რაუნდის დაწყების შემდეგ. ორ მხრივია ეს დარტყები. ვარდანიანი ჯერჯერობით პოზიციის შესვლას ძიდათ არაპირებს, მაგრამ ეხლა რა დააპირა? აი, სადა რო ხო, ეს ძალიან ცუდი იქნებოდა რო გამოსულოდა ჩვენთვის, მაგრამ კიდევ კაი არ გამოუვიდა. კარგად დაუბლოკა ნიკამას ფეხით. არა, არა, არ უნდა გადასვას, არ უნდა გადააჯინოს მუცელზე. ან უცებ დატრიალდი, აი ეგრე და კიდე, აი ფიზიკური ძალით მაინც ვარდანიანმა მოახერხა. კი. არა, ვარია რომ აი ეს უპირატესობის გამოყენება კი. არ გამოუვიდეს სამრო ვარდანიანს. აი ხლა უნდა გვერდზე უნდა გადატრიალდეს სტრაფა, სტრაფა. აი ეგრე, ოღონდ ცოტა სისტრაფე ჭირდება მაგას. ესე არ გამოვა, ეხლა ესე არ უნდა დავასრულოთ ეს რაუნდი. აი ისერი დაუჭირა, რამდენად გამოვა არ ვიცი, მაგრამ მე მგონი უკვე ჯერჯერობით. აი კარგია, არა, არა. კარგი იყო ეს. აი ეს არ გამოვიდა და აქეთ პირიქით მე მგონი აღჩობს. არ ვიცი როგორ დამთავრდება ეს. აი ესე კიდე თავში უნდა უთხრას გვერდში. კარგად, კარგად, დანებდა. დანებდა. აუ. დაახშო სამუელ ვარდანიანმა ნიკა ბრეგვაძე და ფიზიკური ძალის ხარჯზე. შედი მოგება ერთი მარცხი. ასეთია სამუელ ვარდანიანის შედეგი. ეს ორმა სომეხმა სპორტმენმა იზეიმა გამარჯობა. ატოვავაგიანმა და მე კიდევ ერთი გამარჯვების მოპოვება მოახერხა. ეს სამუელ ვარდანიანმა შვიდი მოგება ერთი მარცხი ჩვენერი შედეგია. შვიდი მოგება ერთი მარცხი. ნიკას კი ორი მოგება და ორი მარცხი აქვს. არავშეს ეხა ანალიზ გამოიტანენ ამ ბრძოლის მერე, ალბათ ფიზიკას ცოტა დაამატებენ. სპორტული კვების დანამატი Trek Nutrition-ი გამარჯვებულს თავის პროდუქციას გადასცემს. გამარჯობა თბილისი. Хотел бы поблагодарить свою команду в лице Ашота Павлосяна, Петросяна, Мхитара, Армана. Спасибо за то, что даете возможность подготовиться на высоком уровне. И хотел бы обратиться к своим братьям и сестрам из Украины, если позволите, на украинском. Хочу передати вітання моїй рідній Україні. Цю перемогу я хочу посвідчити захисникам та захисницям української держави, які зараз боронять нашу страну. Ми обов'язково переможемо. Все буде Україна. Дякую. Деда ყავს უკრაინელი, თუ არ ვწდები? მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ ჩვენი სპონსორები. გენერალური სპონსორი Europop G. სპონსორები: კომპანია ზედაზენის ბრენდირებული კომპანია,
Sastumro restorani Ragnari. Restorani Nasimi. Sportuli inventaris kompania RDX. Da dacuis kompania Victoria Security. Asewe chveni mkhardamcherebi. Sakvebi danamatebis kompania Trek Nutrisheni. Sportuli inventaris magazia Kiki Shopi da Vitamin G. Turniri როგორც იცით იმართება საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაციის მხარდაჭერით. წინ კიდევ გველოდება 4 ბრძოლა, 4 საინტერესო. მეათე ბრძოლა. უმსუბუქესი წონითი კატეგორია. 3-5 წუთიანი რაუნდი. ლურჯ კუთხეში. ნარეკ გალსტიანი. აქვს ჩატარებული და ის მოგებული აქვს. საკმაოდ გამოცდილი მებრძოლის წინააღმდეგ იჭქვევს მეკა გოგალაძეა მისი მეტოქე. კი, ნამდვილად. ძველი კუთხე მეკა გოგალაძე 7 გამარჯობა კარიერაში 2 მარცხი ილგარ გაფაროს მოუგო ზედიზედ 2 ბრძოლა მეკამ ბოლოს რევანში მოიწოვა გაფარომა ყაზბეგის მერე და გამარჯვების მოპოვება სხვაშორის არტერში ძალიან კარგად შეუძლია თავს ჩვენივით კონტროლი არტერში სამდენად გავხსნიანი ასაკი 22 წლის
Zona 46 kg და 700 g. Simagle 160 cm. Ჩატარებული აქვს ერთი ბრძოლა გამარჯვებით. ნარეკ გალსტიანი. სომხეთი. წითელ კუთხეში ბექა გოგალაძე, ასაკი 25 წლის, წონა 46 კილოგრამი და 700 გრამი, სიმაღლე 160 სანტიმეტრი. ჩატარებული აქვს 9 ორთა ბრძოლა, 7 მოგება, 2 წაგება. ბექა გოგალაძე. საქართველო. დავით, სიმართლე რომ ვთქვა, სომხები კარგი. რეფერი რინგზე ვუსალ ბაირამოვი. მაგრამ ბექა გოგალაძე არ არის სპორტსმენი რო რაღაცა. Gloves if you want. Good luck. თავი შანსი. პირველი რაუნდი. ბექამ თავიდანვე. ბექა გოგალაძე, ნარეკ გალსტიანი, მეათე ბრძოლა GFC 16-ზე. დავალდოთ როგორი ჩხუბებს ქართველი მებრძოლი. დაიწყო პირველი რაუნდი. ნახოთ. ო, გოსტიანმა კარგად დაიწყო. ორი პირდაპირი ნამდვილად. კარგად გაატარა. სალადნელი არისო, მაგრამ არ აუშავს ეს. ნამდვილად, მაგრამ მეტი აღარ გამა. სწრაფი ხელი აქვს ხო? ფაქტია. გოგალაძე ჯერ გოგალაძესაც სწრაფი ხელი აქვს საკმაოდ და იმედია ჩართავს ახლა თავის შემადგენლობას. კარგად გრძნობს დისტანციას სხვათა შორის მანძილს. მეტად შევიდა ფეხშაფოს კარგად და კი, მაგრამ არ არის ბექა აი კარგად მოახერხა მაინც ეს ყველაფერი რა ხდება საერთოდ საკმაოდ დიდი ორუნტ რეალია გოპარტერში და აკვე გოგალაძე მიიღებს ალბათ მაინც ტაიმინგ პირატესობას რაც ჭირდება თან ოქტაგონთან ხესთან კედელთან საკმაოდ ახლოს არის და უნდა გამოიყენოს ეს შანსი. გოსტიანი საკმაოდ ისეთი მებრძოლი ჩანს სწრაფი ყველა იმ რეაგირებას რასაც გოგალაძე აკეთებს სწრაფად ცდილობს რომ დაბლოკოს. კი, საკმაოდ კაი მებრძოლია, მაგრამ აუ შეიძლება ბექას გამოცდილება რომ თავისი უნდა გააკეთოს. აი ახლა ბექა ცდილობს რომ პარტერში ისევ გადაიყვანოს. კისერი გამოაძროს როგორღაც. ჩათვალე რომ ეს აღარ დაიხჯობა ისეთ პოზიციაშია. სომეხი მეტოქე ტყუილად ხარჯავდა ძალას და ეხლა ბექამ დაუწყო დახჩობა, არ ვიცი რამდენად გამოვა. დანებდა. ბექა გოგალაძე დახჩო მეტოქე. ოჩა. ამასაც ველოდებოდი სხვათა შორის და მეათე ბრძოლა იყო კარიერაში და გამარჯვებით დაასრულა. მერვე მოგება კარიერაში. ბატონიატრე დაამთავრა შეხვედრა. კაი შედეგია, კაი მომზადებული იყო და დაუფასდა კიდევაც. ура ფაით ფაქტ წარმოადგენელია გოგალაძეც. ძალიან კარგი ბიჭია და ალბათ როც არის დაუძრო რაღაც საერთაშორისო ორგანიზაციებმა, ჯერ ევროპულმა ყურადღება მიაქციონ. კი, უკვე დრო არის. 10 ბრძოლა რამდენად არის სახუმარო, მიუხედავად 8 გამარჯვებით. რა შეეხება ასე პირველივე რაუნდის მეორე წუთზე ტკივნეული ილეთით სუფთა გამარჯვება მიულოცოთ წითელი კუთხე
Beko Gogoladze! Sakartvelo! Sportuli kvebi zanavati trek nudrišeni! Ахла ისეთ კაცს გველობება. ოთართან ძილობი, მაგრამ მანამდე ჯერ ეს კომენტარი მოუშვით ბეკასი. აი ესე რომ ბალიში ჩვენ ქართველებს. ეხლა კი მინდა რა მადლობით დავიწყო გიორგი კაბულაშვილს უხდი ძალიან დიდ მადლობას. ამხელა შესაძლებლობები რომ მოგცა ჩვენი თავი გამოვაჩინოთ აი ესეთ ასპარესზე რა. დღესდღეობით GFC არის პირველი საქართველოში და იქნება. არა მარტო საქართველოში, კიდევ საზღვრებს ფარგლებ. მე დავ ევროპაში. კიდე. მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს წვრთნელებს, გიორგის ბალიაშვილს, ამირან სახოკიას. და ჩემ გუნდ GFC-ს ძალიან დიდი მადლობა ვიჭებო. ჩემ შემდეგ გამოვლენ სამი უძლიერესი სპორტსმენი, მინდა რომ წარმატებები უსურო. ბიჭებო, გაგიმარჯოთ! უსურო წარმატებები ნამდვილად. მაგარი ბიჭები გამოვლენ თან ოქტაგონზე, ოთარ თანზილოვი, ამირან გოგოლაძე და რაული თუთარაული. მეთერთმეტე ო ევროპოპი წარმოგიდგენთ შოუ რომელსაც ყველა ძალიან ძალიან დიდი ხანია ველით GFC 16 საერთაშორისო ტურნირი თბილისში ჰელი ბრძოლა ფიქრობდი რომ ლამაზინო კაუტი გამომივიდეს და როგორც გეგმაში მქონდა ეგრეც გამომივიდა ირანელ მოჰამედ დავლადთან დაპირისპირებაში ოთარ თანზილოვი თავისი სუპერ სერიის გაგრძელებას ეცდება. ორი ირანელი მებრძოლთან აქვს ჩატარებული, ორივე აქვს მოგებული. ჩემი ირანელი მეტოქე სხვა ირანელებისგან არ განსხვავდება. მაგას უპირატესობა აქვს პარტერში. ჭიდაობა დიდად არ მიყვარს, რადგანაც სტრაიკერი ვარ, მაგრამ თუ ჭიდაობაზე წავიდა, რა თქმა უნდა, მზათვა ჭიდაობა. თანზილოვმა 2021 წლის ბოლოს მუხლის ოპერაცია გაიკეთა და რინგზე საუკეთესო ნოკაუტით დაბრუნდა. ბრაზილიელ რაფაელ რიბეირო სუარეშს თანზილოვმა ისე ძლიერად დაარტყა, რომ თავადაც ინერვიულა. რამდენიმე წუთი ვერ ადგა ფეხზე, შემეშინა რა, სიმართლე გითხრათ და რო აყენეს მე უფრო გამიხარდა. თანზილოვის უპირატესობა დგომში ჩხუბია. მუდმივად ცდილობს მეტოქე ვადაზე ადრე დაამარცხოს. ოთარს 4 ბრძოლა ნოკაუტით აქვს მოგებული. ნოკაუტი თუ არ გამომივიდა, ბრძოლები ბოლომდე. 5 რაუნდი, 3 რაუნდი არ აქვს მნიშვნელობა. ყველაფრისთვის მდაზა. ლურჯ კუთხეში მუჰამად დავანდი Yeah.
აირანელი მეტოქე რომელიც შეერძოლება თანძილოს თავარია საერთო თანძილოის ბრძოლა მეყვარს იმიტომ რომ სტრაიკია ფეხზე ჩხუბობს და საინტერესოა ეხლა ვნახოთ ირანელი რას გადაწყვიტავს ჭიდაობას თუ ფეხზე ბრძოლას თუ ფეხზე ბრძოლას იქნება ძალიან საინტერესო ბრძოლა თუ რა თქმა უნდა ბოლომდე გაგრძელდა და მანამდე თანძილობა ნოკაუტი არ გააკეთა იმიტომ რომ სურპრიზები სავსეა ითელ კუთხეში ოთარ თანზილოვი აუმაცხებელი ოთარ თანზილოვი 6 ბრძოლა 6 გამარჯვება ასეთია ოთარის შედეგი ვარდანი რაც ეხება მის მეტოქეს მოჰამედ დავლაც მას მეოთხე მოგება სურს კარიერაში აღოთ რამდენად გამოუვა ეს ყველაფერი იქნება თუ არა თანზილოვისგან მორიგი შოუ და მორიგი ასაკი 22 წლის წონა 61 კილოგრამი და 200 გრამი სიმაღლე 168 სანტიმეტრი ჩატარებული აქვს 4 ბრძოლა 3 მოგება 1 წაგება მუჰამად დავანდი ირანი ცითელ კუთხეში ოთარ თანზილოვი ასაკი 24 წლის წონა 61 კილოგრამი და 200 გრამი სიმაღლე 180 სანტიმეტრი ჩატარებული აქვს 6 ბრძოლა 6-ვე მოგება ოთარ თანზილოვი საქართველო იმედია თანზილოვი რეფერი რინგზე უსალ ბაირამოვი გამარჯვებას ეცდება და 7-დან 7 ბრძოლა იქნება რეკორდში კი ნამდვილად და ოთარიც ისე ბრძოლია ხო უკვე დროა რომ ნილნილა კიდე უფრო დიდმა ორგანიზაციებმა მიაქციონ ყურადღება GFC რეალურად ზრდის და ძალიან დიდ ასპარეზს აძლევს ქართულ მებრძოლებს სამომავლოდ მე უკვე გაცვლა ის არის რომ GFC გახდეს უფრო დიდი ორგანიზაცია და ამიტომ არის საჭირო რომ ბევრი წავიდეს აქედან რომ ნახონ ამდენად ღირს აქ ჩამოსვლა და ბრძოლა კარგად დაიწყო ირანელმა და ოთარიც სწრაფი ოთართან ცოტა საშიშია ეს ხელების ხნევა, იმიტომ რომ შეიძლება უცხოე. ეს პირველი თანზილოვისგან. შეაქანა, ცოტა ძლიერად რო ყოფილიყო უკვე ნოკაუტს გააკეთებდა და ზედიზე ძლიერ. სიმართლე გითხრათ, ცოტა არ იყოს მეწკინებო და ცოტა ბრძოლაც მინდა რომ უყურო რა, რაღა დაგიმალო და
Арсат Гочкалева. Аутилебат მოიგებს, მაგრამ სამოდგეს მაშინ. მინდა რომ უყურო. აცა და უთარმა წამოდგომა. წავიდა ველოდებით აბა თანძილოვისგან. მუჰამედ დავლადი. აი მოიქნია დავლადმა. ეს თამამად აღარ მუშაობს ირანელი სპორტსმენი, იმიტომ რომ იმ დარტყმამ თავისი გააკეთა უკვე და ესე ახლა უკვე ოთართან ესე მუშაობა ადვილი არ არის. თან თანძილოვის რა თქმა უნდა თავის დროს ელოდება. აი ეს ცეხებს იქნებს როგორც ხელის თითებს ატრიანებს. აი გათიშა. ბრავო! და დაამთავრა. დაამთავრა კიდევ ერთხელ თანძილოვმა 7-დან 7 მოგება. ესეთი ჰქონდა ჭინჭარაულთა ფინალი. მეკონდე გაუტეხა. ძალიან დაარტყა. ბენგ, ბენგ, ბენგ და ბრავო თანძილოვს. წინვალე დარტყმა 7-დან 7 მოგება. გამეორა ის დარტყმა როცა ქამარი მოიგო საქართველოს ჩემპიონატზე. ანძილოს მეულოცოთ. იმედია რომ დავლადი კარგად იქნება. ირანელი ისეთ გომარეობაში ჩავარდა, შემეშინდა ცოტა არ იყოს მართლა. ზედიზედ მეორე თან ასეთი რამ ხდება. ეს მარკო სილვა რამე 15 წუთი იწვა ვერ წამოდგა ოქტაგონზე იმ დღეხანში. არ გაცდის ეს კაცი ბზოლის დარტყმას აკეთებს. სიამოვნებას იღებ დარტყმისგან, მაგრამ დიდხანს არ გრძელდება თანძილოვის ბრძოლები. ეს არის მისი სტილი. აი ეს არის ის რაფე წეპლაზავით იქნებს ფეხებს უყურე. და აი 5 ნოკაუტი წარმოიქმნა კარიერაში 7 გამარჯობა 5 ნოკაუტი ასეთია უთარ თანძილოვის შედეგი. ოჯახი. აი ეს არის ზუსტი დარტყმა, რომელიც აკმეს აკეთებს თავისას. ზუსტი და 10 წამის შემდეგ ტექნიკური ნოკაუტით გამარჯობა შეგვიძლია მიულოცოთ. წითელი კუთხე, ოთარ თავზილოვი. სპორტული კვების დანამატი ტრეკ ნუტრიშენი. საღო. სატიტულო ბრძოლა. აი ახლა კი უკვე მივედი კომბინაციამდე. კატეგორიაში. ევროპოპი წარმოგიდგენთ. შოუ რომელსაც ყველა ძალიან ძალიან დიდი ხანია ველით. GFC 16. საერთაშორისო ტურნირი თბილისში. კითხვა დაუსვათ ბევრჯერ, როგორ შეიძლება დავანოკაუტო მოწინააღმდეგე. ალბათ მებრძოლის ინსტინქტია ეს ყველაფერი, რა თითქოს გელივით გცნობ იმას, რომ აი ეხა საჭირო, ეხა უნდა დავარტყა ხელი, ეხა უნდა დავარტყა ფეხი და უკვე თავისთავად გამოდის ეს ყველაფერი. ამ ორგანიზაციის ოქტაგონზე ამირან გოგოლაძემ ორჯერ იჩხუბა. ორივე ბრძოლის მოსაგებად მას ჯამში მხოლოდ 2 წუთი და 3 წამი დასჭირდა. პირველი ბრძოლა ალირეზა შარიათთან ჩავატარე 77 კილოგრამში. თითქმის ყველა მოწმე ამერეს დიდი ვარ და ვიცოდი რომ უფრო მარტივად მოახერხები გამარჯვებას. რა შეეხება მეორე ბრძოლა 88 კილოში ჩავატარე. ეს ბრძოლა 84 კილოგრამი ჩემი წონა არ არის. ფიქრობდი რომ უფრო მეტი წინააღმდეგობა იქნებოდა, მაგრამ როგორც ჩანს მალე დამთავრდა ეს ბრძოლა. ქართველი სნაიპერი ოქტაგონზე ბრაზილიელი მარკოს სილვას წინააღმდეგ გავა და კარიერაში მე-14 გამარჯვების დაფიქსირებას შეეცდება. როდესაც ბრძოლა ინიშნება, ვემზადები მაქსიმალურად, ვთილობ ვიფიქრო იმაზე, რომ მოწინააღმდეგე იქნება ყველაფერში ძლიერი, ასე თუ ისე, და არასდროს ვფიქრობ იმას, რომ აი ბრძოლა შეიძლება ერთ წუთში დავამთავრო, შეიძლება ერთ რაუნდში დავამთავრო, ყოველთვის ვემზადები 3 რაუნდი. როდესაც ჩხუბი კამარზეა, мотиваცია ყოველას განსაკუთრებული აქვს.
როდესაც საქმე ამირან გოგოლაძეს ეხება, მოლოდინი მხოლოდ ერთია, სანახაობა, რომელიც ნოკაუტით უნდა დასრულდეს. ამირან გოგოლაძეს ლურჯ კუთხეში მარკოს სილვა. მარკოს სილვას 9 ბრძოლა აქვს ჩატარებული, 7 მოგება, 2 მარცხი, ასეთია მისი შედეგი. ამირან გოგოლაძე კი ზედიზედ მესამე ბრძოლას გამართავს GFC-ზე და ისევ მოგებას ველოდებით, რა თქმა უნდა. Marco Silva, Brasília. Zitel Kutkheshi Michel Prospero de Valo só trabalha Amiran Gogoladze. Bravo. Tormeti mogeba 2 martsxi Gogoladze shedegi velodebit Amiranis ganats 13-te gamarjobas. რაც ავარია, როგორც აღნიშნეთ ჩვენ პრომოში, როგორც ნახეთ ევროპის პრომოში, როცა გოგოლაძე ჭუბობს, ველოდებით სანახაობას და მხოლოდ ნოკაუტს. ამირან გოგოლაძე, ასაკი 24 წლის,
Цона 67 კილოგრამი და 100 გრამი. სიმაღლე 188 სანტიმეტრი. ჩატარებული აქვს 14 ბრძოლა, 12 მოგება, 2 წაგება. ამირან გოგოლაძე! ის ამირან გოგოლაძე. აი, რამდენს ნიშნავს 14 ბრძოლა ჩატარებული? კამარზე ბრძოლობს. რა თქმა უნდა, განიცდის, მაგრამ განიცდის ისე, როგორც საჭიროა, რა, რომ დააკურდები ჩამოყალიბებულად, წნარად და ზედმეტი მოძრაობების გარეშე. ვсё, მობრუნდა, წამოვიდა თავის კუთხესთან, წამოეხა საქმეს, გააკეთებს. აი ესეა. ამირანი ახლა ყველა მიცის, ვინც არ იცის, გავაცნობთ, თვითონაც გააცნობს თავის თავს. რამდენიმე წუთში საკუთარ თავს. კი. ამირან გოგოლაძე თავიდან რა აი დაიწყო, აი ესე ხედავთ, მეტოქე. ეგრე იცის პირველ ნომრად. აი ყოჩა. აი ხა კაია აცილა, კაი დარტყმა მოხდებოდა ფეხით. Ну, ბრაზილიელი, რის ბრაზილიელია თუ ეგრევე პარტერში გადაყვანაზე არის ბრაზილიელი. ო რა რა, ასაც ჯიუჯიცუ ამას ხადაგებს. კი. ამირანი საკმაოდ წყნარად იღებს ამ ყველაფერს. აბა გაითავისუფლა თავი, გაგრძელდა შეხვედრა ისევ. ო, სწორი დარტყმა ბრაზილიელის გამო. აი მოკლე დარტყმები უნდა ამირანს, 1-2 მოკლე დარტყმები. აყვა ბრაზილიელი ჩუბში სხვათა შორის. კაი ბრძოლა მიდის. ორი კარგი დარტყმა იყო. ცოტა მეტი მუშაობა ამირას წინახელით და ტყუილებით, აი რომ ატყუოს, აი ეგრე, აი წინ. ის გადაგდება, ხო? აჩვენოს. აი კარგია. არასწორ ადგილას დაარტყა. ფეხებში არ შეიძლება სამწუხაროდ ძალით არ უნდოდა, მაგრამ აი ურმაგად გაფრაზებული ეკოთება იმედია ახლა. არა, გაბრაზებით არ გაბრაზდება, კარგად მოხდა ეთყობა, მაგრამ თავარია სტრაფად გაუვაროს, რომ ფეხზე სწორად დადგეს და არ შეუშალოს ხელი არაფერს. ეს მაიმუნი. ანუ შეგახსენებთ, რომ გენერალური სპონსორი GFC 16-ის არის ევროპოპი და ევროპოპ G-ზე შეგიძლიათ ყველა სიახლის ნახვა. ლაივი მიმდინარეობს YouTube-ის, Facebook-ის გვერდებზე და რა თქმა უნდა, ასევე ჯორჯიონ საქართველოს შერეულ საბრძოლო ხელოვნებათა ფედერაციის ოფიციალურ გვერდზე. წინახელი მეტი ჭირდება, წინახელი მეტი. აბა ნახოთ, მეტოქის წელება ფეხი მოარტყა და სადა. აი ისევ შეტევით მანერაში ამირანი. ნუ ბრაზილიელი საკმაოდ გამოცდილია, არ არის ვიღაც. აი კარგი იყო მუხლი, მაგრამ ვერ მიწვდა. ეხლა ბრაზილიელი გადავიდა შეტევაზე, უნდა რომ წააქციოს. მაგრამ ამირანი იცავს თავს პრინციპში კარგად, ჯერჯერობით. სავარაუდოდ უნდა შემოატრიალოს ამირანმა ეხლა მეტოქე, არ უნდა მისცეს საშუალება, რომ აი კარგად შეკრა ხელები მეტოქემ. არა, გაიქცამი, აი გადავჭით. ამირა, წინახელი მეტი მოატყუე. ფეხით სადა ისევ მარკოს სულამ დარტყმის შესრულება. აი ერთ დარტყმაში დევს და არ მინდა რომ ეს მინდა რომ ცოტა მეტი იმუშაოს, წინახელით მოატყუოს და აი კარგი მოარტყა ახლა მოწინააღმდეგეს, თუ დაინახე კარგად მოხვდა სხვათა შორის, ეგ თავის შედეგს გამოიღებს. აკეთა აქცია. ის კარგი იყო, გადაიყვანა მეტოქე. კი.
Артерში? კი. ბრაზილიელი გადადის ხელზე, მაგრამ ამირანი ამას ხედავს, სავარაუდოდ არ მისცემს ამის საშუალებას, ეხლა თვითონ უნდა რომ მახჩობელაზე გადავიდეს. მაგრამ გაექცა. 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 ეხლა ფეხზე გადადის თვითონ ბრაზილიელი, მაგრამ ამირანი გაექცა. ამირანს ამჯერად კარგი პოზიცია ჰქონდა. აი ფეხით კარგად იშორებს ჯერჯერობით მეტოქე გოგოლაძეს. Ну, საკმაოდ რთული ბრძოლაა, იმიტომ რომ როგორი მეტოქეც არის ესეთი ბრძოლა. ამირანი ყველაფერს ხედავს, ეხლა იქ ცდილობს. ბრაზილიელი ფიქრობს, რომ ფეხი აუღოს, მაგრამ ეს კარგი არაც ის აი კიდე. ძალიან კარგი დარტყმა იყო დავით. კი, ნამდვილად. აი ხლა შეიძლება არა. არა ძლებს საშუალებას, მაგრამ აი ხლა სავარაუდოდ ეს არის საჭირო იქნება მოახერხოს. არა, შეუშალა ხელი კლეტკამ. თუმცა ეს უკვე კარგია, ეს პოზიციაა. ეს მაგარია და აი ხლა დაამთავრებს სავარაუდოდ თუ არ გაიქცა ბრაზილიელი. არა, გარბის, მაგრამ გამოტრიალდა, მაგრამ შეიძლება ამ ყოველფერს. არა, შეიძლება კიდე გაგზელება. არის ჯერ კიდე მე მგონი დრო. კი, ნამდვილად. თან მეტოქეს ზურგი მიცემული აქვს. კი, ბრაზილია ცოტა რჩება ამიდანს. კიდევ ერთი დარტყმა. უნდა გამოიყენოს მაქსიმალურად თავისი უპირატესობა, ახერხებს დარტყმების შესრულებას. მე მგონი მეტოქე თავს ვეღარ იცავს. აი წესით გააჩერებს ეხლა მსაჯი. საჯმა შეხვედრა. ეს დარტყმა კარგი იყო. კი, და გავიმართეთ. ალაფეთ, ოჩა. ოჩა, კაი ბიჭი. მოგო გაუდია დეუს ბრაზილში დობით ბრაზილია ამირან გოგოვაძემ. მოიგო თავისი მე-13 ბრძოლა კარიერაში. იუოსოთ გამარჯობა და მასზეც იგივე სხვა შეიძლება. გოგოვაძისთვისაც დროა რომ დავიღალეს იმასზე გითხრა ეხლა ამ ბრძოლაზე. ჩვენ ძალიან ბევრი ნერვიულობა მოგვიწია. კარგი წინააღმდეგობა გაუწია, აუცილებლად დავაფასოთ მარკო სილვა, რომელმაც ბოლომდე იბრძოლა, თუმცა ამირანმა ბოლოს, აი პირველი რაუნდის მეორე ნაწილში გარდატეხა შეიტანა ბრძოლაში, გარდაიყვანა მეტოქე პარკეში და აი ამ დასწრებით საბოლოოდ გამარჯვებაც მოახერხა. ამირან გოგოლაძეს კარიერაში მეცამეტე მოგება და ზედმეტ მესამე გამარჯობა ჯიევსისე. ჯიევსისე ზედმეტ მესამე მოიგო ამირან გოგოლაძემ. და ფამილის დროც მოვიდა. პირველივე რაუნდში 4 წუთისა და 56 წამის შემდეგ ტექნიკური ნოკაუტი. გამარჯვება მიულოცოთ წითელი კუთხე ამირან გოგოლაძე. ამირან გოგოლაძე 16-ე მოგება და ჩემპიონი საქართველოს ხელოვნების ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტმა გიორგი გამოაშულმა. მიულოცოთ ყველა ერთად. ტრეკ ნუტრიშენი სპორტული კვების დანამატიც გადასცემს თავის პროდუქციას გამარჯვებულს. გიორგი გაბულაშვილი შერეულს აბრძოლა ხელოვნება და ფედერაციის პრეზიდენტმა გადასცა ხამარი ამირან გოგოლაძეს სპეციალურად დღევანდელი ივენთისთვის. ყველა დიდი მადლობა მობრძანებისათვის. პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ აი ამ ბიჭებს, რომელიც
ამ წუთებში ბრძოლის დროს, მომზადების დროს, ჩემს ზურგში კანარია და ერთ-ერთი მოტივაცია და უმთავრესი მოტივაცია ოჯახის ჩემი. მადლობა გიორგი ამ ყველაფრისთვის. თვითონაც დაინახეთ როგორი რა ხდება. მიშა მადლობა ჩემი ძმა ხარ. სულ ჩემ გულში იქნები, სულ ჩემ გვერდში იქნები. ყველა ძალიან დიდი მადლობა. მიუძღვი ამას ჩემს ოჯახს. თამარს ყველას. მომავალს პატარას. ეხლა კი რა უწარმატებები ბიჭებო ყველას გილოცავ. ა ო შეგახსენებთ რომ ამიერ ხელის ტყოვა ოქტომბერზე ბახსოს საიმწენოალ ნოკაუტის შემდეგ მეუღლეს შედეგიც ეტყობა და ძალიან სერიოზული ამბავია ელოდებიან სიუს და პატარა ბეიბიქს კი მიულოცოთ ამინანს და მის მეუღლეს ამინანს მე-13 გამარჯვება მიულოცოთ ამიულოცოთ ეს კამარი რომელიც მან მოიგო. მე-13 მოგება კარიერაში. სატიტულო ბრძოლა სუმუ წონით კატეგორიაში. ხამარს ეკადრება. ევროპოპი წარმოგიდგენთ. შოუ, რომელსაც ყველა ძალიან, ძალიან დიდი ხანია ველით. GFC 16. საერთაშორისო ტურნირი თბილისში. ჩემთვის სიამაყე არო ჩემს ქვეყანას, ჩემს გულშემატკივრებთან ერთად იქნები და ვიბრძოლებ და ახალი თაობისთვის მინდა რომ მაგალითი ვიყო რომ რა ამ სიმაღლეზე საუნა იყო და რა გამოცდილი საუნა იყო იქიდანაც შეგიძლია დაბრუნდე რომ შენს ქვეყანაში იბრძოლო შენ ხალხის გულისთვის. დღის კულმინაცია ადილ ბორანბაიევსა და რაულ თუთარაულს შორის გასამართი ბრძოლა იქნება. ორივე სპორტსმენმა პროფესიონალურ კარიერაში 20-ზე მეტი შეხვედრა ჩაატარა. ორივე მათგანს დადებითი ბალანსი და GFC-ს კამრის მოპოვების დიდი ამბიცია აქვს. მე ვისთანაც ქონდა ნაბრძოლი, მასთან აქ ძალიან ისეთი დაძაბული ბრძოლები რა, ქულებით აქ წაგებული და დიდ ორგანიზაციებში სანაც ხუბარი აქვს რა, 5 რაუნდიანი ბრძოლა გვექნება, 5 რაუნდისთვის ზადვარ და 1 წუთისთვისაც ზადვარ. რაულისთვის ეს კარიერაში 35-ე ბრძოლაა. მიზანი 29 გამარჯვების მოპოვება. გამოვარჩევ რა თქმა უნდა ბოლო ჩხუბს ბატისტასთან ჩხუბი რა, რომელიც ფიზიკურადაც და გამოცდილებითაც ძალიან ძლიერი იყო და გამიჭირდა იმ შემთხვევაში რომ 3 რაუნდი მომიწია ბრძოლა, კაც უტყავდი და არაფერი არ მოსდიოდა. ტექნიკურად ჭკვიანურად წავიყვანე ჩხუბი და მოიგე რა. რაული ქართულ ოქტაგონს 3-წლიანი პაუზის შემდეგ უგონდება. მან სამშობლოში ბოლოს 2019 წელს იჩხუბა, როდესაც ირანელი მეტოქე უშანსოდ რამდენიმე წამში დაამარცხა. მიუხედავად ბორანბაიევის გამოცდილებისა, თუთარაული უპირობო ფავორიტია. ჩემი სტილი არის დგომში ჩხუბი, ჩემი თითქმის 28 გამარჯვებიდან 22-24 ყველა ნოკაუტით მოგვი დამთავრებული. პირდებით სანახაობრივ და სისხლიან ბრძოლას. ლურჯ კუთხეში ადილ ბორანბაევი. ყაზახი მეტოქე ადილ ბორანბაევი, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს 29 ბრძოლას ახუმარო ამბავი ნამდვილად არა. ბრძოლა როგორც ახლა ჩატარებული აქვს ესე იოსის ერთ-ერთი ბრძოლთან თავის დროზე კარიერის დასაწყისში. და რაც შეეხება დევანდო დაპირისპირებას, რაულისგან ველოდებით მხოლოდ გამარჯვებას. ბორანბაევი ახლა 36 წლის. კარგი ბრძოლები ქონდა დავით ყველა ვარიანტში, ისეთ სიამოვნები მიიღეთ. ამდენიმე ნოკაუტი. აი ეს ბრძოლა საკმაოდ რთული იქნება, ტურანბაევი არ არის სხვათა შორის საჩუქარი და მაგრამ რაულიც არ არის საჩუქარი. რაულ საკმაოდ ფიზიკურად საკმაოდ ძლიერია და დარტყმებით საკმაოდ ძლიერი აქვს, თან დიდი ენერგიის პატრონია. რა ვიცი რა უნდა ქნას ახლა ადილმა, რომ გამოუნახოს რაულს გასაღები, მეეჭება.
წითელ კუთხეში რაულ თუთარაული. არ გავცვლი სალსა კლდეებსა უკუდავების სახეზე, არ გავცვლი მეშევ სამშობლოს სხვა ქვეყნის სამოთხეზე, სამშობლო როგორც უფარ. რაულ თუთარაულის გამოცდილების ქონე ლებზოლს GFC-ზე არ უჩხუბია. 34 ბრძოლა ქართველებს შორის არც მახსენდება ესე ვისაქვს ჩატარებული პროფესიონალური კარიერა. ლურჯ კუთხეში ადილ ბორანბაევი, ასაკი 36 წლის, წონა 70 კილოგრამი და 300 გრამი, სიმაღლე 178 სანტიმეტრი. ჩატარებული აქვს 29 ბრძოლა, 20 მოგება, 8 წაგება, 1 პრე. ადილ ბორანბაევი, ყაზახეთი. ყაზახმა სპორტსმენმა კარგად იცის რაული ვინც არის, რაულმა იცის ვინ არის ყაზახი. რაულ თუთარაული 30 წლის, წონა 70 კილოგრამი და 300 გრამი, სიმაღლე 170 სანტიმეტრი. ჩატარებული აქვს 34 ბრძოლა, 28 მოგება, 6 წაგება. რაულ თუთარაული საქართველო. რეფერი რინგზე ბუსალ ბაირამოვი. აი საინტერესო ბრძოლაც იწყება. სანერვიულო საინტერესო ბრძოლა. ღევანდელი დღის კულმინაცია. სადაც ყველაფერი მოსალოდნელი ამ ბრძოლაში, ამისათვის ძალიან ფრთხილად უნდა იყოს რაული და იმედი გვაქვს რომ წარმატებას მივახწევთ, იმიტომ რომ რაული კარგად არის მომზადებული და როგორც თვითონ რა თქვა, რადვარ ნებისმიერ ბრძოლს 63 ბრძოლა აქვს, ორივე მებრძოლს, ორივე მოჩხუბარს ერთად ჩატარებული კარიერაში, რაც მივითევს იმაზე რომ ორივე გამოცდილი მებრძოლია. 34 ბრძოლა აქვს რაულს ჩატარებული, 28 მოგება, 6 მარცხი და რა თქმა უნდა ბორანბაიევი 20 მოგება, 8 მარცხი და 1 ფრო. აი ველოდები ხა რაული როდის დაიწყებს პირველ ნომრად მუშაობს ყოველთვის. აი ხლა ატყუებს და რა დროს კარგი დაბნევა და ნებისმიერ დროს დაიწყებს, არ ვიცით. აი აი დაიწყო, მაგრამ კი
აი ფიზიკურ ზალაზია ეხლა, აი ვინ გადაზალავს თუ არა და გადაიყვანს თუ არა ბრძოლას პარტერში თუ დარაული. დარაული მოშორდა. ერთი კამრის ფლობელი უკვე ვიცით ამირან გოგოლაძე და მეორე კამრისთვის ბორან ბაიევი და თუ დარაული ბრძოლა ეს დარტყმები გაწოლეს მებრძოლებმა. ო, კაი იყო, მაგრამ აი რა ჭკვიანი ბიჭია რაული და რამდენი ბრძოლები აქვს რომ მოხვდა არ მეაყარა მაინც დგას და ელოდება თავის მომენტს ყოჩახ რაული მიდი ყოჩახ აი ეგრე ცოტას და დარტყმების სერია გადაიყვანა პარტერში და ეცდება ახლა მალე დამთავრებას ბრძოლისას აი ადგომა უნდა კაზახ სპორტსმენს მაგრამ რაული ისე ვფიქრობ რომ ახლა კარგად უჭირავს კისერი მაგრამ გააგრძელებს არ ამგონია გააგრძელოს რაულმა იმიტომ რომ დაბლა უნდა მოყვე მაგ დროს და ან დაახჩო მანდ ანუ რაშიც ვიცით რომ შეგვიძლია ისევ ჯობია ეს გავაგრძელოს თვითონაც თქვა რომ აი კარგი დარტყმა იყო ეს შვენიერი თვითონაც თქვა რომ მე შემია ბრძოლა კონდეს სტრაიკინგში ესე დგომისში ამას აკეთებს კიდეც ერკინის კაცივით მიდის წინ. არა აქვს მას შეზღუდვა, რაღაც აი როგორიც იმ მოდის. აი სადღაც როგორი ბრძოლა იცი რა. ბრონი ტრანსპორტიორი დაამთავრებს. ხო. ბრონირებული ტრანსპორტი მოდის და ანუ შეაჩერე როგორია. კიდევ კარგად დგას კაზახი, აი ყოჩახ. თან სულ აქტიური ბრძოლა მიდის სულ ფეხზე. თუ დააკვირდებით, თავარია რაული კარგი შეკრული იყოს. რა დარტყმა არ გაუშვას, ისუნთქოს კარგად. აი კარგია, ყოჩახ, დასვა. და ამი დაამთავრა ყველაფერი თუ დარაულმა. რასაც ვამბობდი, ყველაფერია მოსალოდნელი და მოხდა მოსალოდნელი რაც. 29 გამარჯობა კარიერაში, რაული თუ დარაული ხდება GF-ის გამის პრობლემა. ყოჩახ. მაგათი. ბრავო. ბრავო, დავდილად. შესანიშნავი გამარჯობა თუ დარაულისგან. კიდევ ერთხელ ვნახოთ ეს მომენტი, ეპიზოდი, აი დარტყმების სერია, რომელიც თუთარაულმა შემოგთავაზა. ამირან გოგოლაძე და რაული თუთარაული ხდებიან გამრავის პრობლემები. ორივე კამარი რჩება საქართველოში. კამარი დარჩა საქართველოში. ამირან გოგოლაძე, რაული თუთარაული, სწორედ აი ეს ორი მებრძოლი დაეუფლნენ კამრებს. ორი წუთი და 36 წამის შემდეგ ნოკაუტით გამარჯვება მიულოცოთ. კარიერაში 29 მოგება რაული თუთარაულის. ასეთი შედეგი. წითელი კუთხე. რაულ თუთარაული საქართველოს GMC-ის ჩემპიონი მიულოცოთ. გიორგი კაბულაშვილის დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის. მე მინდა კიდევ ერთხელ ჩვენი სპონსორები, გენერალური სპონსორი ევროკოპი, სპონსორები კომპანია ზედაზერის ბრენდირებული კომპანია სასტუმრო რესტორანი რაგნარი, რესტორანი ნასიმი, სპორტული ინვენტარის კომპანია RDX-ი, დაცვის კომპანია ვიქტორია სეკურიტი, მხარდამჭერები, საკვები დანამატების კომპანია Trek Nutrition-ი, სპორტული ინვენტარის მაღაზია Kiki Shop-ი და ვიტამინი G. მადლობა საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნულ ფედერაციას ხარდაჭერისთვის, მადლობა ყველა თქვენთაგანს. აუსმინოთ რაულ. მოგესალმებით მეგობრებო. მადლობა თვითონ თქვენთანგანს. თქვენ ჩვენ გვაძლიერებთ ყველა სპორტსმენს. ჩემი გამარჯობა მინდა მიუძღვნა პირველ რიგში ჩემს მეგობარს, რომელიც მუდამ ჩემში ცოცხალი იქნება. გურამ გუგენიშვილს,
ჩემს ნეს, ჩემს მაზდა მეგობარს, გიორგი კაბულაშვილს, რომელიც ყველაფერს აკეთებს ჩემთვის არა MMA-ის სამყაროსთვის, რომ ეს სპორტი განვითარდეს ჩვენს ქვეყანაში და ამაზე ნაკლები ტურნირები ვარ ჩატარდეს. მადლობა კიდევ თითოეულ ჩემს ნეს, ჩემს გუნდს, ჩემს გულშემატკივრებს. სუყელას, სუყელას ეძღნება, ფირცხე, გენაცვალე, გეძღნება ძმო. სპორტული კვების დანამატი ტრეკ ნუტრიშენისაც აქვს გამარჯვებულისთვის საჩუქარი, ასე რომ დიდი დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დღევანდელი შეხვედრები დამთავრდა. ბატონო გიორგი, მოუსმინოთ გიორგი კაბულაშვილს საქართველოს შაღამშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. მე მინდა ყველა თითოეულ თქვენთან გადაგიხადო ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის, ჩვენი ქართველი სპორტმენების გამხნევებისათვის და ყველაფერს საუკეთესო სურვევ ჩვენ სპორტმენებს. ყველა თითოეულ თქვენთან გას დიდი მადლობა. ესეთი შეჯიბრები ჩატარდება ყოველთვის, არანაკლები. მადლობა, გაიხარეთ. და ყველა იმ ადამიანს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, რომელმაც მონაწილეობა მიიღო ჩვენს ორგანიზაციაში, რომელმაც ყველა თითოეულ იმ ადამიანმა წვლილი შეიტანა პატარა შრომით და თავისი ყველა დამოკიდებულებით. მადლობა ყველა იმ ადამიანებს, ვინც დაგვეხმარა GFC-ს ორგანიზაციისთვის. უღრმესი მადლობა მომავალ შეხვედრამდე. გულამ ფაით კლუბი, ამოვიდა ყველა, გულამ ფაით კლუბ. ჩვენ კი გემშვიდობებით, დავით ჩველიძე, ვაკო ყიფიანი მუშაობდით თქვენთვის. მადლობა. ტელეგონიზიების განმავლობაში მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.